გამარჯობა მეგობრებო. ჩვენი დღევანდელი პოდკასტით დაგიბრუნდით, ხეცები 3 და დღეს მე წავიყვან პოდკასტს. მე კიდე გამიჩნდა რაღაც იდეა მომავალში შევწყვეტ სხვანაირად იყოს, მაგალითად ის იყოს პუბლიცივით იყოს რა, თო კითხვები მოვიტანოთ და დავსვათ ერთმანეთთან. მაგრამ იქ ცოტა მერე დღეს მე წავიყვან და დღევანდელი თემა ცოტა რადგან დავასერიოზულეთ წინა პოდკასტზე უკვე დღევანდელი თემა სერიოზული იქნება შედარებით პირველისგან და პირველი ძალიან სერიოზული იყო რეალურად. ჩვენ არ ვიყავით სერიოზული აქტუალური პრობლემა. თემა სერიოზული. ხო, თემა სერიოზული იყო. და არც სერიოზული იყო და არც კომპეტენტურები საკმარისად რომ სერიოზული ყოფილიყავით. ხო, დღევანდელი თემა იქნება ურთიერთობები, პრობლემები ურთიერთობებში, რატო ჩნდება პრობლემები, როგორ შეიძლება მოვაგვაროთ, როგორ არ უნდა მოვაგვაროთ. რა შემთხვევაში შეიძლება მოგვარდეს, რა შემთხვევაში შეიძლება არ მოგვარდეს და როგორ უნდა მივხვდეთ, საერთოდ მოგვარებადი არის თუ არა. და რა თქმა უნდა, ხა სხვა საკითხები გაიშლება კიდე ცოცხალ რეჟიმში, იმიტომ რომ ესე წინასწარ დაგეგმილი არ გვაქვს ხოლმე ყველა კითხვა და საკითხი. გამარჯობა ლუკა. გაუმარჯოს. როგორ ხარ? საკაიფოდ. სასიამოვნო დაღლილი. ერთანათამდე? 8 ნახევარი. და საღამოა დაღლილი, მაგრამ ხოძე ვარ. კი ბატონო, კაი, მოდი დავიწყოთ მაშინ პოდკასტი. ანუ ცოტა შესავალი გავაკეთო სანამ კითხვას დაგისვა უშუალოდ. რა შეეხება ჩემი კითხვები და რა ზოგადად როგორ უნდა საით უნდა წავიდეთ რომ იმ თემაზე ვილაპარაკოთ რაც გქონდა დაგეგმილი. ანუ თუ ბავშვობიდან, კაროჩე, ურთიერთობები რაღაც მხრივ ძალიან ის არის დიცირთულებთან არ დაკავშირებული ადამიანებისთვის, ხო? დამეთანხმები ალბათ და ეს სირთულეები, ანუ სხვა ასპექტში გამოიხატება ხოლმე, ზოგჯერ არის ხოლმე რომ რაღაც მეგობრობის პრობლემები არის, არა ადამიანები არიცენ ერთმანეთთან როგორ უნდა იმეგობრონ, როგორ იყვნენ ერთმანეთის ერთგულები, როგორ არ დაავადონ ერთმანეთი, ან რა არის მეგობრობა, რა შემთხვევაშია სწორი მეგობართან როგორ მოქცევა და ასე შემდეგ რა. მაგრამ მაგაზე არ ვილაპარაკოთ ახლა, ბავშვობაში რა პრობლემები ჩნდება რა, იმიტომ რომ იქ მაინც მეტნაკლებად ჩამოუყალიბებელი ადამიანი და გასაგები არის, რატო შეიძლება იყოს პრობლემა და რატო შეიძლება ადამიანებმა შეცდომები დაუშვან. საინტერესო ჩემთვის უფრო არის მერე პერიოდი, როცა ადამიანი თითქოს ჩამოყალიბებულია უკვე და რაღაც პრეტენზიები აქვს მინიმუმ რომ რაღაცები ესმის ცხოვრებაში, მაგრამ მაინც დგავს რაღაც ნაბიჯებს, ისეც რომელიც მეგობრობას ასრულებს ან რაღაცა პრობლემებს ქმნის და კონფლიქტებს და კრიზისებს ქმნის მეგობრობაში. ჩვენ ახლა ვაპარაკობთ ურთიერთობის მეგობრულ ფორმაზე მარტო? არა, ყველა ურთიერთობაზე მათ შორის, მაგრამ ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი ურთიერთობა, სადაც მეგობრობა არ არის ჩემი აზრით. შეიძლება არ მეთანხმებოდეს ვინმე, მაგრამ მე მგონია რომ თავარი საფუძველი ეგ არის ყველა ურთიერთობის, ნებისმიერ ურთიერთობის. ხო და ჯერ მეგობრობაზე ვილაპარაკოთ, მე გადავიდეთ სხვა რაღაცებზეც. კაი, პირველი ესეთი შესავალს რომ მორჩე რა. ანუ პირველი კითხვა იქნება ესეთი რომ ანუ შენ როგორ ფიქრობ, რა ტიპის კრიზისები არის მეგობრობაში კარგი და რა ტიპის კრიზისები არის ცუდი? იმიტომ რომ ცალსახად ჩემი გამოცდილებით რაც მქონია გამოცდილება, ყველა პრობლემა რომელიც ურთიერთობაში მქონია, ან ერთი გზით მიდის, ან მეორე გზით რა. ან ვაფშე თავდება ურთიერთობა ამ პრობლემის გამო, თუ არ გადაწყდება და რაღაც კონსენსუსამდე არ მივალთ ბჭყალებში, ან რაღაც ახალ ლეველზე გადადის, იმიტომ რომ ვიპოვეთ რაღაც საერთო ენა ისეთ რაღაცაში, რაც ჩვენთვის შეიძლება წყალგამყოფი იყო აქამდე რა. მეც ვიტყვი მე ჩემას რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ შენ გისმენ, შენი აზრით რომელი ანუ რა შემთხვევაში მიდის კრიზისი ურთიერთობის გაუმჯობესებამდე და რა შემთხვევაში მიდის კრახამდე, დასასრულამდე. საკმაოდ ისე შემოვარდი სერიოზულით, თუმცა მაგას ძალიან გრძელი პასუხი აქვს. და რო არ გავიჭერა ძალიან შორს, გინდა იქ გაიჭერი? მაგ თავისუფლება გაჭრის? გინდა იქ გაიჭერი. რომლით დავიწყოთ? თუ გინდა დავიწყოთ, კარგით დავიწყოთ. ან ცუდით დავიწყოთ, რომელი ჯობია? თუ კარგად დავასრულოთ, ცუდით დავიწყოთ. კარგად დავასრულებთ საბოლოოში მაინც. მაშინ, კაი, დავიწყოთ. ან მარტო ეს თემა არ იქნება, მე ხო და კიდე რა სხვაზე ვისაუბრებ. ხო. კაი, დადებითი შემთხვევა შეიძლება იყოს. იდეაში ყველა უფრო ზოგადად რო თქვა კიდე რაღაცა პრობლემა აქვს ცხოვრებაში, შეგიძლია რომ ის ექნა რომ ეს საბოლოოდ დადებისკენ გადააქციო რა. ეხლა ყველანაირი ურთიერთობა დღეს რაღაც პრობლემის წინაშე ხოლმე აღმოჩნდება ხოლმე. ამიტომ რომ ურთიერთობას რო იწყებთ, ეხლა
საწყისი და მეგობრობის პერიოდში ვერ გექნებათ ფიზიკურად იმხელა ერთობა, რაც ახლა ურთიერთობის დროს წლების განმავლობაში დაიგროვდებათ რა. თავიანთ რომ დაუახლოვდებით ერთმანეთს, მეტნაკლებად შეუძლებელია მყარი იყოს რა, ანუ რაღაც არა ისეთ აუცილებელ და მყარ რაღაცებს დაიფუძნება, რაც შეუძლებელია დიდი ხნის მეგობრებს დაკავშირებებით რა. ანუ შეიძლება ერთ და იგივე ინტერესი ქონდეთ სადმე, შეიძლება ერთ ადგილას უბრალოდ იყოთ, ანუ ერთ ადგილას სწავლობდეთ, ერთ ადგილას რაღაც უბნელები იყოთ, კურსელები იყოთ და ნუ გიწევეთ უბრალოდ ურთიერთობა, ანუ პაზელნიკობა. და ამის გამო შეიძლება რომ დაპაზელნიკდით მეგობრებიც აღმოჩნდეთ რა. ნუ ეგ მარტივად გარკვევადია როგორ იყო თუ ეხა ეგ აღარ გიწევს მაგალითად შეერული და თუ ურთიერთობაც აღარ გაქვს, ესე იგი მეგობრებიც აღარ იყავით რა. შესაბამისად თავია რომ იწყოთ მეგობრობას, იმიტომ რომ უბრალოდ სიტუაცია თავიდან ეგრე იწყება ვარიანტში? სიტუაციურად უმრავლესობა ეხა მე რა გავიხსენო ჩემი მეგობრები ვინ წყოლია და ეხა ვინ წყავს დაგვაკავშირა რაღაცამ, რასაც ორივე ვაკეთებთ იმ მომენტში. ანუ ან ორივე ერთად ცხოვრობდით, ან ორივე ერთგან სწავლობდით, ან ორივე ერთგან ვარჯიშობდით და რაღაც ხომ შეხვდი ამ მეგობარს ეხა შემთხვევით ვარ იყო, შეიძლება შემთხვევაში იყო, მაგრამ ვიღაცამ გაგაცნოს ან რაღაც, მაგრამ თავიდან რაღაცა სკოლის მეგობრები ყავს, უბნის და თუ რამე დადიხარ წრეზე, ეგ ყავს რა. ამიტომ თავიდან რა ისნო ხა ვერ იქნება ეგეთი მყარი რა. მაგრამ ნუ რაღაც მომენტში აღმოაჩენთ ეხა რომ ამ ხო მარტო ერთი კაცი არა, ნუ აღმოაჩენთ რომ აი იმენა იმასთან უფრო მოგწონს ურთიერთობა ვიდრე ამასთან, უფრო დაახლოვდებით რა. ურთიერთობის მომენტში ხარ როცა რაღაც გაღრმავებას იწყებს ურთიერთობა. აი რა არის გაღრმავება? რას გულისხმობ მაგაში? ბიჭო, პირველ რიგში დროის გატარება, როცა ანუ იმ სივრცის იქით, სადაც დამეგობრება მოგიწიათ. როცა უკვე ერთად იმ ხელად დროს ატარებთ, რომ მარტო იმაზე ალაპარაკობთ, რამაც თქვენ დააკავშირათ, უკვე უზიარება ანუ შენს პირად გამოცდილებებს ან ისიც გიზიარებს საკუთარ რაღაც ისტორიებს. ესე გრაუნდება რა ურთიერთობა რა, მხოლოდ იმას ლაპარაკობთ, რა კრიბავთ იმ ადამიანებს, უკვე ისეთი ყალი მეგობრობა ვერ იქნება რა. მაგას გულისხმობთ. და გაღრმავების მომენტში უკვე ისეთ რაღაცებს მოისმენ იმ ადამიანისგან, რაღაცას ვერ მოისმენდი ფიზიკურად მაგამდე, იმიტომ რომ არ ქონათ ეს დაახლოება, რომ ველაპარაკოთ ერთ ღრმა რაღაცებზე რა. და პირველ რიგში მან მაქედან შეიძლება დაიწყოს კრიზისი რა, რომ ანუ თურმე რომ ეგონა რომ ესეთი იყო, ან შენ რო გონია რომ ესეთ ხალხთან აქვს ურთიერთობა, ნუ არ დაემთხვა შენ წარმოდგენებს რა, მაგ ადამიანის დამოკიდებულება რაღაცეებზე რა. შეიძლება რაღაც სხვა ღირებულებები გქონდეს, ანუ რა. ხო, ანუ შეიძლება ძალიან რთულია რომ აღმოაჩინო ხა რამდენიმე ნახვაში ტიპის რაღაც ყველანაირი შეხედულება, რაღაცა ღირებულება, ფასებულობა, ვიდრე მიღმა ურთიერთობაში აღმოაჩინე. იყავდა შენ თუ დაუმეგობრდი, მაგრამ უცებ რაღაც მომენტში ძალიან დიდი პრობლემა დაგიდგა ცხოვრებაში, ან ბევრი შეიძლება იყოს. რა ვიცი, აი პრობლემები ოჯახთან გაქვს, პრობლემები გაქვს შეყვარებულთან, პრობლემები გაქვს რაღაც ცხოვრებაში და ეს ადამიანი მეგობარს რო ეძახი ამაზე რანაირად რეაგირებს, შეიძლება მან დაგეწყოს პირველი პრობლემა რა. ანუ შენ ეხა ლაპარაკობ ცოტა რომ იმას ვქნა რა, შევაჯამოსავით და თან ჩემი როგორ გავიგე რაც მითხარი ეგ რო იმას ვქნა რა. ანუ რეალურად ლაპარაკი როგორც დაიწყე შენ. ეგ არის, ნუ მე მგონი ნიკო მაქსეთიკაში აქ არისტოტელეს დაწერილი, მეგობრობის სამი ფორმა არის არსებობს რა. არსებობს ინტერესზე დაფუძნებული მეგობრობა, ანუ საერთო ინტერესებზე. რაღაცას ვაკეთებ. საერთო ინტერესებზე კიდე იყო მე მგონი რაღაც სარგებლობას დაფუძნებული, სადაც ორივე ერთმანეთს რაღაც სარგებლობას აძლევთ და მესამე არის ღირებულებებზე დაფუძნებული რა. ანუ საერთო ღირებულებებზე, რაც ღირებულებით სიმპათიიდან მოდის რა. და ესე რომ დაალაგო ესენი რა, ყველაზე არამყარი როგორც მახსოვს არის იმაზე რა ინტერესებზე, მე არის სარგებლობაზე და მე არის ღირებულებაზე. მაგრამ სარგებლობას არ მიიღებ, არ დამოუკავ. ხო, მაგრამ ეხა შენ ისეთ რაღაცამდე მიხვედი, რომ შენ ამბობ, რომ როცა ადამიანის სიღრმეში შედის და ღირებულებებზე დაფუძნებული მეგობრობა უნდა დაიწყოს მათ შორის, ამ ორ ადამიანს შორის, თუ ღირებულებები არ ემთხვევა ერთმანეთს, ამ შემთხვევაში იქნება კრიზისი, ხო? უჯერ. მაგრამ ნახე ხა შენ საუბრობ ჩემი აზრით მხოლოდ ისეთ მეგობრობაზე, რომელიც ღირებულებებზე დაფუძნებული. ანუ ნამდვილ მეგობრობაზე, ასე ვთქვათ. ნუ თუ მეგობრობას განმარტებას ახლა მოვინდომებთ, აი იმ ანუ შეიძლება არ იყოს ეგრე ეძახი სამ მეგობრობას, მაგრამ ანუ შენ დაუძახებ მეგობრობას, სადაც ან მეგობარიაო. ხარა, მე არ გასაგებია. რომ აი უბრალოდ მაგალითად
პარტნიორები ხართ ბიზნესში და ერთმანეთს რაღაცებს მეშვებით. არ კი გეკ. კაცო გეთანხმები მაგაში უბრალოდ ნახე ეგრევე წავედი. მე რატო იმას ვქენ იცი ხა ეს შესწორება რატო შემოვიტანე ჩვენ დიალოგში რომ ბევრი გინახავს ეგეთი მეგობარი ანუ მე აქ იმიტომ გამიშთა ეკითხვა რომ ადამიანების უმეტესობა ვისაც უყურებ ჩვენ გარშემო და ვინც ერთმანეთს მეგობრებს ეძახის ამ მესამე კატეგორიაში ძირითადად არ თავსდებიან რა პირველ რიგში იმიტომ რომ ამ შენ გულისხმობ ზოგადად ხალხს არ ყავს მეგობრები უმეტესობას მაგნიშნით? ხო შეიძლება კი. და ამიტომ გონია რომ ხოლმე მაგაზე ლაპარაკი არ იქნება საკმარისი რომ ეს თემა ამოვწუროთ რა. გასაგებია. ანუ სხვანაირი ტიპის მეგობრებსაც შევეხოთ, იმიტომ რომ ნუ არ არის კატეგორიზაცია არ არის აუცილებელი ხა რომ თქვა არისტოტელეს მოვერგოთ, მაგრამ უბრალოდ მარტო მაგაზე რომ ვილაპარაკოთ, ჩვენ გამოგვივა ძალიან იდეალისტური საუბარი, რომელიც უბრალოდ რა არის, ანუ ამაზე ლაპარაკ მე რო ვიგულისხმობ ეს არ არის მთლად ძალიან პატარა თემა მეკი და დიდი თემა თქო, ანუ ეხლა რომ დავიწყოთ ლაპარაკია, დავიწყოთ მაგაზე ლაპარაკი არ არის პრობლემა, ინტერესებზე და სარგებლობაზე. ანუ მან მარტივად ამოწურვალი საკითხი მგონია იქ. ანუ რა მომენტში თქვაც ავიღოთ ხო და ამაზე რომ კატეგორიზაცია არ მოახდინოთ მეთქი რომ მარტო ინტერესი ანუ საერთოდ დავივიწყოთ არისტოტელე ანუ დავივიწყოთ ეს ყველაფერი უბრალოდ შენ გარშემო როგორი ტიპის მეგობრებსაც ხედავ ზოგადად რა აი რომ მოიხედები რა ადამიანებში მე არ გეუბნები შენ მეგობრებზე უშუალოდ და ანუ ზოგადად ადამიანებს ხედავ როგორც არის მეგობრობა გაგებული საქართველოში და თბილისში კერძოდ ანუ შენ გარშემო წრეებში მათაც რომ რაღაცნაირად ეხმიანებოდეს რა ჩვენი საუბარი და არ მხოლოდ იმას რა არის იდეალური მეგობრობა ასე ვთქვათ. იდეალურში არ გულისხმობ რა თქმა უნდა ის მეგობრობა სადაც ყველა მეგობარი ორივე მეგობარი ყველაფერს სწორად აკეთებს ამაზე ამ ლაპარაკი ღირებულებებზე რომელიც არის დაფუძნებული. ანუ მარტო ამაზე რო არ ვილაპარაკოთ თქო ხო ხვდები რა ვთქვათ რა. კი გასაგებია. ხო უბრალოდ ეგრევე აქ წავედი მე ამას თუ ცოტა ხანი გვერდზე გადავდებთ და ვილაპარაკებთ სხვანაირ მეგობრობებზე ანუ მოდი უფრო გავმარტოთ ახლა სახით მეგობარს მაშინ. თორე გაგვიჭირდება რა ქვია ხო რა. ანუ თუ მეგობარს ვეძახით ადამიანს რომელთანაც უბრალოდ ატარებ დიდ დროს და შენი ნათესავი არ არის. მაგრამ შემთხვევაში ეგ კითხვა ჩემ დამისვი ძალიან მარტივი ის იქნება. მარტივად გასაცემი პასუხი იქნება, ანუ უბრალოდ თუ ის არის ვინც ვისთან ერთად შენ უნდა დრო მოკლა. მარტო მაგას თუ დაუძახებ რა. და თუ დაუძახებ ვიღაცას, ვინც სამყაროს ისე აფასებს, ისე უყურებს და ისე უნდა ცხოვრება და ისეთი ცხოვრება მიაჩნია სწორი, როგორც შენ მიგაჩნია და ეგ აუცილებელია. ანუ შეიძლება სხვა ღირებულებები გქონდეს, უბრალოდ მე შენი ღირებულები მესმოდეს. რაღაცებს უნდა მემთხოვოთ აუცილებლად, რა თქმა უნდა რა, მაგრამ შეიძლება სხვა ღირებულები გქონდეს შენ განსხვავებული. და მე პატივს ვცემდე შენ ღირებულებებს, იმიტომ რომ მე მესმოდეს ლოგიკა, საიდანაც გამოდიხარ შენ მანდ. ან შეიძლება ვფიქრობ რომ არასწორი არის და მე როგორც ცხოვრობ ეგ არის სწორი და ადამიანების უმრავლესობა ალბათ ეგრე არის რა, რომ თვითონ როგორც ცხოვრობს, ალბათ ეგ გონია სწორი. ზოგიერთ შემთხვევაში ალბათ არ არის ეგრე, მაგრამ ნუ ზოგადად რა. აუცილებელი არის რაღაც ფუნდამენტურზე შეთანხმება. ხო, აი რომ ადამიანი არა კაცკლა მაგალითად. ცოტა კიდე მეტის. ხო, ხო ანუ რაღაცა არის, რაზეც, ანუ კი, ახლა ყველა მეგობარი შენ ვერ გემსგავსება, მაგრამ უჭველი მსგავსეზე მეგობარს, ანუ სრულიად განსხვავებულ ტიპთან განგეჭირდება ეგ ჩამოიყალიბება, ანუ რაღაცა აშკარა რაღაცებზე თუ არ თანხმდებით, არა მარტო იმაზე ხარ, რომ არა კაცკლა და რაღაცა რა, ანუ მაგალითად მე ვერ წარმომდგენია თუნდაც პოლიტიკური შეხედულება ქონეთ რადიკალურად განსხვავებული, მაგრამ აფასებდე მას და აი ეს ახლა შეიძლება რაღაც ქვეყნებში იყოს ესეთ მეტნაკლებად დაშვებული. მაგრამ ნუ ახლა რადგან მკითხე რომ იმენა თბილისზე ვილაპარაკოთ თქო, მაგ შემთხვევაში ახლა ჩემი აზრით დღეს ისეთი სიტუაცია, მაგრამ შეიძლება ყველა ეგრე, ანუ მოკლედ ჩემთვის ძახი ამ შემთხვევაში ახლა მე გავაზოგოთ, ანუ არა პოლიტიკურ შეხედულებაზე ეს მნიშვნელოვანია, ახლა რომ თუ არ თანხმდებით მაგაზე, მე ეს გაგიჭირდება, გაგზმენებრებს გაგზელება რა, მაგრამ ახლა რომ დავფიქრდი, საკმაოდ ბევრი ხალხი არის, რომელსაც საერთოდ არ აქვს აღარ პოლიტიკურ შეხედულება და მაინც მეგობრები ხო ყავთ ახლა მაგათაც რა. ხო და კი, ანუ არ არის აუცილებელი ყველა ღირებულება და ხასიათობა ერთმანეთს ემთხოვდეს, მაგრამ რაღაც ფუნდამენტური აუცილებელია რომ იზიარებდეთ. ანუ რაღაც არის ფუნდამენტური. ანუ ერთი არ არის. რაც არის ვილაპარაკოთ მაგას. შენი აზრით რა არის რა? ანუ აი დაიქნება წითელი ხაზი შენთვის რა, რომ ადამიანი გეტყვის ამას უკვე ხვდები რომ ეს კაროჩე არ არის სამეგობრო ადამიანი. ყველაზე მეტად ისეთი რომ ვთქვათ არა, ყველაზე მეტად არა. ანუ ყველა წითელ ხაზზე ვილაპარაკოთ. ყველაზე მსუბუქია. ყველაზე ნაკლებად ისეთი. რატო იცი ყველაზე მეტად ისეთი ახლა გასაგებია რომ
რაღაცები თუ კვლელია და უსამართლოდ ეგ ადამიანებს რაღაცა ხოცავს და რაც გასაგები არის ეგ ხვდები რა სამოფ რა ანუ ისეთი რაც მარტო შეიძლება გამოგეპაროს ადამიანს რა აი ცოტა subtle რო იყოს რაღაც ხვდები რა რომ კონკრეტულ სიტუაციაში დაინახო მისი რაღაც სახე ამ საქციელით აი რა არის ეგეთი რა მაშინ ახლა მოგვიწევს რომ ორი ტიპის მეგობარი ანუ ორი ტიპის მეგობრობა მაინც მოგვიწევს ახლა გავშალოთ აქ არ ვარ გავყოთ ანუ უყურაზე ვფიქრობ ანუ ხო არიან მეგობრები რომელიც არიან იმენა ახლო აი იმენა ძმაკაცებს რო ეძახიან დაკალებს ამ ძალიან ახლო მეგობრები და არიან მეგობრები შეიძლება 6 თვე არ ნახო მაგრამ მაინც მეგობრებს ეძახი ხო ყავს ეგეთი ხალხი შეიძლება არ შეგხვდეს ტიპი ამდენიმე აი 3 თვე აი ხა რო არის ოქტომბერი იანვარში ნახავ და მიესალმები როგორ ხარ რაღაცა მეგობრებს მაინც ეძახი და ამ ორ ტიპთან ერთ ხალხს ვერ გავავლებ ანუ ვიღაცა 3 თვის განმავლობაში რო არ გინახავს ახლა იმას ბევრად უფრო მეტრამეს აპატიებ და უფრო მეტრამეს აპატიებ რა ახლა შენ რო ახლა 3 თვე არ კითხო რაღაცა ლოგადად ვაფშე არაფერი და არც გაგახსენდე და რაღაცა უფრო მეტად ზაფხად აღვიქვა ვიდრე აღვიქვავდი ისეთ ტიპისგან რა აი ჩემი ჯიუიჩოს მეგობრისგან რომ ახლა იმან რო არა უშავს რა просто რომ ვნახავ მაინც კარგად მისალმები რა ეგან სხვაობა ახლა მაგორ ტიპ შორის სხვა ისეთი ხაზი იქნება რა ველაზე მეტად სუბუქი მაგრამ მაინც წითელი ხაზი უნდა იყოს ხო ანუ აი რაღაც უნდა იყოს ისეთი აი ცოტა უკეთ შევეცდები ჩამოყალიბო კითხვა რა ნახე ძალიან ფუნდამენტური რაღაცები რაც არის ისეთი რა გასაგებია რო გასაგებია რომ ეს წითელი ხაზი არის მაგების ლაპარაკი არ ზღირს საერთოდ ანუ მე რადგან გონია რომ მაგაში ვემთხოვით ერთმანეთს და გვესმის ორივეს ერთმანეთს ეგორი რაღაც არც საჭიროც არ არის რომ ეგ განვიხილოთ თუ მაყურებელს ენდონა განვიხილოთ ყველაფერი მაგრამ ანუ უფრო ისეთი თემები რომლებიც ეგეთი სიმძაფრის არ არის და ეგეთი ცხადი არ არის არ აღიქმება რომ ეგეთი ცხადი არ არის უბრალოდ რა რომ ეგ საერთო ღირებულებები გვაქვს მე და შენ მაგალითად ეგ რაღაცები არ არის ეგეთი ცხადი ხვდები ანუ რაღაცები არის ესეთი რაღაცები რაც ლაპარაკი ღირს და ჯობს რომ განიხილო რომ გაარკვიო რაღაცები რა და ეგეთი რაღაცები რაც ჯობს რომ გაარკვიო არის ისეთი რაღაცები რაც ბევრად უფრო სუბუქია როგორც წესი ვიდრე ის რაღაცა ის სხვა რაღაცები რაც ისეთ ცხადი არის ანუ რაც იმდენად კულტურულად თუ რა ვიცი გენეტიკურად ჩვენში არის რომ არც გჭირდება რომ ეგ მე შენს არ მეკითხავს რომ შენია უკა მოსვლო ადამიანი მოკლა ანუ ეს კითხვა არ დაგვისვია ხვდები არ საჭირო ეგეთი რაღაც კითხვის დასმა რა იმიტომ რომ გასაგები არის ეგ რომ ეგრე იქნები ალბათ ყველაზე ხარ ანუ მე ვივარაუდებდი რომ ეგრე იქნებოდი შენ ხო და ამიტომ მაგაზე ისეთი რაღაცები არ არის ლაპარაკიც არის საჭირო ეხლა ნუ გვექნა შავიდეთ მაშინ შევიდეთ კაი უფრო მეტნაკლებ ანუ ეხლა ყველობა ასეთი გასაგებია აი ქურდობა ამოვიდეთ რომ ქურდობა ხო და კიდე დავასუბუქოთ ნუ ეგეც ქურდთან არ მეგობრებდი როგორ თქვა აი ის მამინა იცი მაგასთან მიდი აბა არა ქვია მაგას პროსტა ვერ აი სუბსარკისი არა აი სამსახური რო აქვთ ისეთი რომ სხვას აზიანებენ ოღონ ძალიან შორს არის ეს სხვა ვიღაც ოკეი უბრალოდ ანუ აი თითქოს შეთანხმებულია კულტურა რომ მოსულა ეგ მაგის კეთება რა ანუ ადამიანს რომელიც ემპათია არ აქვს სხვა ადამიანებს მიმართ ცოტა განაზოგადო ხო ოღონ აი ეს სხვა არის აი რო ვერ ნახავ რა მნიშვნელობა არა მაგას არა მნიშვნელობა არ აქვს ემპათია არა ემპათიური ადამიანთან ვერ მეგობრებდი არა ემპათიური ადამიანთან ну минимум ახლო ურთიერთობაში ძალიან გამიგებოდა ყოფნა რატო ბიჭო აი ეგ ისეთი რაღაცა არის ანუ მაგის წარმოდგენა როგორც კი შეუულია რომ ვიღაცა გავაუბედურო და არა უშავს მაინც რა უჭირს ახლა მაგის აკეთებას რა ანუ მარტო ანუ შეუძლებელია რომ რაღაც აკეთებდე კონკრეტულად ვიღაცის ანუ ეს ქცევა მარტო ერთ ტიპს მიემართებოდეს რა ანუ რაღაცა რომ დაუშვი რომ ეს ნორმალურია ანუ მე ყველას ნორმალური უნდა იყოს შენ გარშემო ანუ ეგ ვერ დაკეტავ რაღაც ქცევას თუ დაუშვი რომ როგორ თქვა აი მაგალითად მოვატყუო ახლობელი ადამიანი იმიტომ რომ შეიძლება კარგისკენ იყოს ეს ანუ ზოგჯერ ტყუილი შეიძლება კარგი იყოს მაგალითად აი ხა ცოტა ეშმაკის ადვოკატი რომ ვითამაშო ეგეთი კვლევა არის არ ვიცი ვისი არის ხა არ მახსოვს უნივერსიტეტის დროს წავიკითხე თუ ისწავლეთ მესამე რაიხი რო იყო გერმანიაში ნაცისტურ გერმანია როცა არსებობდა ეგეთ ესეთ რაღაც გამოარკვიეს რომ ნაცისტური გერმანიის კაპიტნები SS-ის კაპიტნები რა ვინც
უშუალოდ მონაწილეობას იღებდნენ ადამიანების ხოცვაში და დევნაში და გესტაპო რა, კაროჩე რა, გეტოებში რომ შეყავთ ხალხი და გაზის კამერებში შეყავთ ხალხი. ეს ადამიანები ძალიან კარგი მეოჯახეები იყვნენ რეალურად რა. ანუ როგორც мама ძალიან კარგი იყო ტიპი, მაგრამ გადიოდა სამსახურში და ხოლმე ხალხს ხოცავდა რა. ანუ აი ეს ძალიან კარგი мама იყო რა. ანუ ჩვენ როგორც არის мама, რაც არის мама, ანუ ხოლმე არ იყო უარესი. ძალიან კარგი мама არ არის. ნახე არა ასვალ, ნახე, ანუ უარესი мама არ იყო, ვიდრე საშუალოდ, რავი, სლოვაკი, ან ლატვიელი, ან ბრიტანელი, ანუ არ განსხვავდებოდა მაგ ასპექტში. რო იცი რომ ხალხს ხოცავს ეგრე მოწყალოდ, მაგ ის მიმართ უფრო მოლოდინი იქნება რომ საზღარი მამაც უნდა იყოს, მაგრამ ეგეთი არ იყო. ჩაოლები არის არ ახდენა გავლენას მაგაზე რომ ის არ იყო რა. ჩაოლებრივი мама იყო კაროჩე. ანუ ცოლს არ ცემდა, ბავშვს არ ატირებდა, საჭმელი მოქონდა, არ სვამდა და არა, ჩაოლებრივი რა. ანუ მაგაზე არ სიტყვი რა. იმიტომ რომ ხა ჩვენ მოიყვანი მაგალითი, მე ვაფშე უარეს არ ამხობ ვიღაცას გაუბედურ, კი რაღაცას ხოცავდნენ ტიპები რა და მაგრამ ახერხებდნენ მაინც რომ რაღაცნაირად ყოფილიყვნენ ჩაოლებრივი мама, თავის მამის როლი რაც არის შეესრულებინათ, ქმრის როლი რაც არის შეესრულებინათ რა. ანუ ხა იმაზე კამათი შეიძლება რომ ეს შვილი რო უყურებდა, ეს თანაი მაგალითს აძლევდა, მაგრამ ეს რაღაცა ის იქნება, ეხა გამოკიდება იქნება, უბრალოდ მე იმას გულისხმობ, რომ ამას ქონდა რაღაც ორმაგი ცხოვრება. ერთი მხრივ იყო ოჯახის კაცი, მეორე მხრივ იყო გესტაპოს რაღაც თანამშრომელი, რომლის გამოც შეიძლება, რა ვიცი, წელიწადში 100 ადამიანი მოკვდარიყო მაგალითად. და აი ამაზე რა სიტყვი რა, ყველაფერს. ბიჭო, ანუ თუ კი შენი მთავარი მიზეზია ეგ იყო, რის გამოც არის მეგობრები ეს ადამიანთან, რომელსაც ემპათია არ აქვს სხვების მიმართ. ანუ ამას მიემართება რა, ჩემი კითხვა რა. ჩემი კონტრკითხვა ასე ვთქვათ. ანუ ემპათია შეიძლება ხა ანუ ემპათია ეს არის ანუ ან კი გაქვს ან არ გაქვს ეგეთი რაღაცა არ არის. ანუ ეს არის შეიძლება აქ კონდეს, შეიძლება იქ კონდეს რა. მე გულისხმობ რომ ანუ ვიღაცა შეიძლება იმდენად გაუბედუროს. ну ან მაგის ის არ აქვს. ხა ვიღაცა შეიძლება არ ვიდარდო სომალში რომ ვიღაცა ბავშვი ანუ ამას შეიძლება არ დავждე ხა და წილი არ დავიწყო. მაგრამ ანუ მე რო რაღაცას გავაკეთებ და ამის გამო რომ სომალი ბავშვი მოკვდევამში არის მაღაზე ანუ მაღაზე უნდა გქონდეს მაგას გულისხმობდი რა. ამიტომ ეხა ემპათია აქ და არ აქვს ანუ 1-0 არ არის ანუ ის არის მე მაგას გულისხმობდი რა. ანუ შენ უბრალოდ რომ ადამიანი შეიძლება გაურებული და ამას ანუ ეს იყო საქმე. ხო და არ მგონია რომ შესაძლებელი არის მაგას გეუბნები. ანუ ნორმალური მამაში შენ რას გულისხმობ უბრალოდ რომ ანუ რო არ არის ანუ როგორი მამაც არის ზოგადად მამებიც არიან საშუალო განმე კარგებიც არიან არა საუკეთესო არა ხდები საშუალო როგორებიც არიან მამები რა პული მოხდა სახში არა მხოლოდ რა ვიცი შვილებსაც აქცევდა ყურადღებას რაღაც დონეზე სამსახურის მერე რომ მოდიოდა ცოლსაც ეფერებოდა რა ვიცი ანებიურებდა ეს უსმენდა მას რა პრობლემები ჰქონდა ურთიერთობაში მაგასაც ცდილობდა რომ მოეგვარებინა ანუ არ იყო ანუ ამის გამო არ იყო რაღაცა სახში არ ქონდა მოწყობილი ისა რა ქვია რა ნაცისტური გერმანია ან ნაცისტური გერმანია გარეთ სახში ნაცისტური გერმანია არ იყო რა სახში იყო ჩაოლებრივი გერმანული ოჯახი იყო რა ხო შეიძლება შენ განსხვავება ვერც დაგეინახა რო არ გწოდნოდა რომ ეს რაღაცა გესტაპოს მეთაურია ანუ შეუძლია ადამიანს შემეს რაღაცა ისე ღრმად დამაუს რომ აი რაც ძალიან ღრმად დამალა ეგ რო გამოაშკარავდეს ხოლმე იმ შემთხვევაში მოხდება თუ აიყოლება ის მეგობარი და ლაპარაკობთ თავიდან. ანუ აი ეს მეგობარი რომელიც ხოლმე იმიტომ შენი მეგობარი რომ ღირებულების მასშტაბობის შემთხვევით თუ ეგეთ მეგობარი რომელიც ანუ ელაპარაკება არა მარტო იმაზე ნაკრებმა მოიგოს წააგო ანუ რაღაც ღრმა რაღაცებს ელაპარაკება მაგასთან მაგრა გიჭირდება უკვე მაგის დამალვა. ან ესეთ როზე რო იყო? აი ხა მაგას რო ყავდეს მეგობარი რომ შენს მალავდა ეს ადამიანი ანუ მაგაზე ითხოვი მე. თუ რაღაცნაირად ცოლთან? არა, ცოლმა იცოდა ეს ყველაფერი კაცო. ანუ არაფერს არ უმალავდა. მოდი, შევეცდე უკეთ ჩამოყალიბო რა კითხვა, ანუ განა ამას მალავდა რო ესეთი. მე გასაგონები ისე. ანუ შენ რო გავიგო ას თუ ას გავიგე მაგათ ვიკითხე. ხო. ეგ ტიპი რო ჩემი მეგვარი ყოფილიყო. ხო. თუ მეგობრები ვიქნებოდ ისეთი როგორც ლაპარაკობ მე? ხო. აი ეს ღირებულების ფასეულობებზე. ანუ მე ხო ამბობ რომ ანუ რო ვიცი რომ ეგეთ რაღაცას აკეთებს შეუძლებელია ეგრე ანუ რაღაცა ეგრე არ მოიქცეს რაღაც მომენტში მე ყველასთან და გააშინე ხა რამდენად ახლოს შეხვა ამ ადამიანთან ურთიერთობაში იმიტომ რომ ეგ ისეთი რაღაცა როგორც იქცეოდა ეგ ტიპი რომ შეუძლებელი მგონია ანუ ფიზიკურად შეუძლებელი ადამიანმა მაგას შეხედოს თვალებში რომ ანუ ეგეთი ვარ მე და მაგაზე იყოს თანახმა ანუ რაღაცნაირად უნდა მოახერხო ეგეთი ვარ ანუ ცუდი
არა ეგეთი არა ეგ მაგრაღაც დამკეთებელი სული აუცილებლად უცოდ არ აღიქონს ის ადამიანი ხო და შეუძლია რაღაცას ხასაგებია სულ ანუ თუ აღიქონს აღარც გააკეთებს არ აღიქონს უცოდ ის აღიქონს რომ რა ვიცი მუშ სამსახური ხო და არ უყურებს იმიტომ მაგას პირდაპირ მაგას რაღაცნაირად twin-ში ისე დაალაგა რაღაცნაირად twin-ში ისე დაალაგა რომ ეგ სუდი კი არ არის უბრალოდ კაკს ვაკეთებ იმიტომ რომ ეგენ ისეთი ვიღაცები არიან მე თუ ესა რაღაც შენ თუ ხა ღირებულებით ასოლობი იგივე გახაც მაგაც ხონა იმ მეგობრებს გადასარევას შენ მე ვლაპარაკობდი ხა ჩემ თავზე ანუ აბა ვის ვლაპარაკო ანუ ვლაპარაკობ რომ მე როგორ მეგობრებოდი მაგ ვლაპარაკო ანუ მე თუ მაგ ადამიანთან მეგობრობ ძებოთ ამბობ ანუ შეუძლებელია რომ რაღაც მომენტში თუ დავმეგობრდით მაგრამ მაგ თემაზე ვლაპარაკი არ დავიწყოთ რა და რომ მივალთ მაგ თემაზე ვლაპარაკოთ და თუ დაანახე შენ მაგ ადამიანს რომ აი მას კი არ ჩვენ როგორც თავში მართლებ მაგიტო კი არ აკეთებ პროსტა ანუ ეგეთი ადამიანად იქეცი რომ ანუ მაგის ნორმალურია მაგის მიღება რა მან შეუძლებელია ეგ ანუ მან კრიზისში ჩამოყალიბდება და ორი ვარიანტია ისევ რა ანუ ერთი ვარიანტია რომ ანუ ეტყვის რომ იდი ნახვი იმიტომ რომ ამას ეხა მაგას შეხეო და შენ თვალი გაუსწორო და თქვა რომ რაღაცა კაცაკეთებდა რომ ანუ არსებობს ალბათ ყოველთვის კათალიზის შანსი მაგრამ ძალიან დაბალი შანსია და ანუ ერთი ვარ განვითარება იქნება მაკრიზისის რომ ანუ გაიყრებით და მეორე თუ ეხა ერთი რაღაც შეძელი რომ ანუ მაკეტები გამოაბრუნე ეგ არის პოზიტიური განვითარება კრიზისის როცა ანუ რაღაცა იმას შეხვედით და თქვენი ის ღირებულებები არ ემთხვეოდა მაგრამ ლაპარაკი და რაღაცა იმით მეგობრობით ამ ძეობით რაღაცნაირად ორივე უფრო დაახლოვდით და რაღაცა უფრო ღრმა მეგობრობა ჩამოყალიბდით რა ანუ კრიზისს ვლაპარაკობთ მაგ შემთხვევაში გულისხმობ მე ვლაპარაკობ რომ შეიძლება თავი რა თქვი მაგ ტიპთან ვერ ვიქნები ძალიან ახლო მეგობარი თქო რომ ანუ ეგ შეიძლება დამალოს ხა ოჯახთან და ალბათ შვილთან რომ მოდიოდა ლაპარაკებოდა რომ შვილო იცი დღეს მოვიდა და რაღაცა ამდენი კაცი დავუკალი და რაღაც ანუ როგორც კი მეგობარი ყავს ეგეთი და თუ მართლა იმიტომ დამეგობრით რომ ეხა რაღაც ფასეულობები და ღირებულებები გაქვთ ჩემ წარმოდგენაში ანუ მე იმიტომ ვერ დავმეგობრდებოდი ახლოს მაგ ტიპთან ანუ ვერ შევიდოდი რომ ეგ რაღაც აკეთებს ანუ შეუძლებელია რომ იმდენად მიუღებელია რომ შეუძლებელია შენც და არა მარტო შენ ანუ გარშემო ხალხს არ გადაედოს რა ეგ ანუ შენც არ მიიღო მაგისგან შენც არ დაგაზარავოს ანუ შენ არ დაგიმეგობრდება ეგრეგრმად რა კარგი კაი ეს ანუ შენ ფიქრობ რომ გაორება შეძლებელია მაგას გულისხმობ არ ვიცი მე ანუ ზედაპირულად შეიძლება მე უბრალოდ გეუბნები რომ ადამიანები ესე ცხოვრობდნენ ეხლა ცხოვრობენ ეგ შემეს ანუ შენ ხო იცნობ ეგეთ ხალხს კი არა გასაგებია ხო და მაგას ეს მოიყვანე ეს მაგალითად რომ ანუ რო არის ადამიანი რომელიც მაგალითად სხვა სადღაც იქ სომალში დაუშვათ ფულს პარავს და უბედურებს ეგ არ არის აუცილებელი რომ მაგან შენც მოგპაროს ანუ იმას შეიძლება ეს თავისი სამსახურის სამყარო რომელიც სამსახურშია არადოს არ გადმოიტანოს აქ თქო შეიძლება ეგეც მოხდეს თქო რა ალბათ არ ვიცი შეიძლება ფული არ მოგპაროს ხო მაგრამ რა ანუ რა შეიძლება მოხდეს ანუ შენ მე რაღაცას ვიცი ანუ შენ რას კონკრეტულად ეს რო ფულს იპარავს ეგ ხო არ არის თავარი ანუ მე ასე მეშინება რომ ფულს მომპარავ ხო აქ თავარი არის რომ ეს არის რაღაცნაირად სულის გაღწნილი მდგომარეობა, რომელიც აუცილებლად გამოიწვევს სხვა ტიპის სიკველებების დაკარგვას ამ ადამიანში და ვნებების განვითარებას, რომელიც ვნებს მერე ადამიანებთან ურთიერთობაში. შენ ხო ამას ამბობ? ზუსტად. ხო და რა არის ეხა ეგ? მაგაზე ვილაპარაკოთ ჩვენ რა, ანუ რას უშვებს ადამიანი ამ შემთხვევაში, მაგალითად თავის თავში, რის უფლებას აძლევს თავის სულს, ფსიქიკას, რამაც შეიძლება მერე საკუთარ მეგობართან ურთიერთობაში გამოიწვიოს კრიზისები რა, ანუ რა არის ეგ? ხო, ანუ ერთი შეხედვით ახლა მარტივად რომ წამოვიგნოთ ის როგორ უყურებს, არის რომ აი რა მოხდა, სხვის ფულს მოვიპარავ, იმას მაინც ბევრი აქვს და მე არაფერი არ მაქვს და რატო შეიძლება ვიშოვო, მაგრამ ეხლა ბეოთულა საქმე. ადამიანი უშვებს, რომ თუ მე მექნება რაღაც სერიოზული პრობლემა და ნორმალურია, რომ სხვის უბედურების ხარჯზე ვიყო ბედნიერი. ანუ ეს ყველა ზოგადად ეს ფინანსური პრობლემები ხო? არა. ნუ ფინანსურიდან გამომდინარე რომ ალბათ მაინც, მაგრამ ანუ ფინანსურებზე არ დაიყვანება ხა ეგ. ანუ დასაშვებია რომ მე ვიყო ბედნიერი სხვის უბედურების ხარჯზე. ანუ მარტო ის არ არის რომ მე ფულს ვიყო. ეგოიზმი და ეგოისტური დამკვიდრებულება სამყაროს მიმართ. ხო, ანუ მე ვიყო კარგად და ქვაზე არ დაჩენილ. აი, ისე რომ თქვათ რა. ქვაზე მოთხოვნით ხილი აღარ ვარ. რა. მე თუ კარგად ვიქნები,
იმის ხარჯი რომ სხვა იქნება უბედური, ეს არის ნორმალური. ანუ ეს ვიცით იმზე, რომ ანუ ეს ამას აკეთებს და ანუ მე ხა შეიძლება ფული არ მომპაროს და ალბათ არ მომპაროს ხა მეტყვი მომპაროს ფული, მაგრამ ანუ მარტო ეს დამოკიდებულა შენთანაც ექნება ამას. ეგ დამოკიდებულა ექნება ყველასთან უეჭველი. ანუ შეიძლება აი ემპათიის ლაპარაკობით, ანუ გაცილებით მეტად კონდეს იმაზე ვისაც ვერ ნახავს ვერადროს ვინ შორს არის, ნაკლებად კონდეს ვინც და უფრო ნაკლებად კონდეს იმასთან ვინც ახლოს ყავს რა. აი მოდი ხა უფრო ხმადრო შევეთ მან ანუ ყველა ეგეთი სოციალური ქცევა ადამიანის რა, პროსოციალური ქცევა, ემპათია, პროსოციალური ქცევა ემპათია, ხო? გამოიწდება ხოლმე ისეთ ზღრულ სიტუაციებში რა. ანუ მაგალითად, აი ძალიან ისე აბსურდული სიტუაცია წარმოვიდგინოთ, რაც არც აბსურდულია ესეთი ცნობილი კაზუსი არის სამართალში. სადღაც გამოქვაბულს ჩაიკეტეთ და ხოზე ხარ. უნდა ჭამოთ რომელიმე მომენტი. ანუ ეგეთი ადამიანი უფრო მარტივად მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ მოდი ახლა ეს ტიპი ჭამოთ, კაროჩე, ვიდრე არა ეგეთი ადამიანი, ამას გულისხმობ, ხო? ზუსტად კი. ანუ ხო ლაპარაკობდი რომ რაც უფრო ახლოს ადამიანი მის მიმართ ნაკლებად მოსალოდნელია, ანუ მაგალითად დედას ნაკლებად მოიქცევა ისე როგორც ექცევა იმ ვიღაცას სომალში. შეყარებულს ნაკლებად მოიქცევა, მეგობარს კი ნაკლებად მოიქცევა და ვიღაცა ქართველს კი ნაკლებად მოიქცევა და სომალს კი მოიქცევა რა. მაგრამ ეს ყველაფერი ნაკლებად რაც გულისხმობ ნაკლებად მოიქცევა რა. გააჩნია სად არის იმ მომენტში თვითონ, ანუ რა სიტუაცია შევარდნი. თუ ეს სიტუაცია გამორიცხული არ არის. ხო, ანუ ეხლა ეს სიტუაციაში რომ არ ჭირდება არავის, ანუ არ ჭირდება რომ ახლობელს მithun ეს დედას შეყრებულსა მეგობარს ისე მოიქცეს როგორც ექცევა იმას. მაგრამ თუ სიტუაცია დამძიმდა და უფრო მეტად კრიზისში კიდე უფრო მეტად დამოშდა ეს ტიპი რა, შეიძლება რომ ერთ საფეხური გამომაყოს მე ამას რა. უკვე ანუ აი ქაურს დაერიოს რა. და მაგას გულისხმობ ანუ ანუ ეგეთ მეგობრობას რაც გულისხმობთ ანუ რომ კაი მე მომწონა ის დაყოფა ეს ყლესი რატო გადავაგეთ არ ვიცი მაგრამ ნუ ჩემს უფრო კომპლექსურად შეიძლება კიდე ხო მაგრამ ძალიან ხო კაი შეიძლება რამდენიმე იყოს თან არა მე მგონი ერთად ამოს მაგას რომ შეიძლება თან სარგებელი ხო კაი გასაგებინაზე შეიძლება ანუ აი ეგ ბოლო საფეხურია სამომს არის და მე რაც ლაპარაკობ თავინანაც ნადი მეგობრობა მაგაში ვერ შეხვალ ტიპთან რა იმიტომ რომ ან როგორ უნდა შეხვიდე ღირებულებით მეგობრობაში ვიღაცასთან ვის ღირებულებაც და ვიცით რაღაც ქცევა ჩემთვის მიუღებელია რომ ანუ ეგ რაც დაშინებული ეგ მეგობრობა ეგ აღარ გამოდის ფიზიკურად რა და მაგიტო ვერ შეხვალ ან მაგას შენ ბოლოდ რომ ამბობდი რომ რაღაცეებს შემთხვევით მაგრამ რაღაცეებში ვერა და შეიძლება პატივს ცემდე ან ის რაღაც პატივსაცემის თუ არ არის უკვე გამორიცხულია რა ან შეიძლება ტიპის ადამიანისთვის წარმოვიდგინოთ თეორიულად ერთი იყოს ბუდისტი და მეორე იყოს რაღაცა შიიტი. და რა თქმა უნდა ეხა რაღაცეებს თქვენი ამ რაღაცეებს ვერა, მაგრამ პატივს ჩემს ეხა იმის შეხედულებას რომ რაღაცა ბუდიზმი ვაფშე ხوانად უყურებს, შენ ხوانად უყურებ და მაგას ალბათ პატივს წემ, იმდენად განსხვავებულია შენგან და ვაფშე ხوانად ტიპია შენგან, რომ ბევრი სხვა ფასეულობა აქვს, მაგრამ ანუ გასაგებია შეიძლება პატივს წემ მაგას, მაგრამ რაღაცები არის რომ ფიზიკურად არ იცემება მაგაზე პატივი თუ რომ ადამიანი ხარ რა. უფრო ეთიკური საკითხები და არა რელიგიური. ხო, ხო. ნუ გადამულია მაინც რაღაც ეგენ ერთმანეთზე. ხო, მაგრამ რელიგიებიდან ფუნდამენტურად თითქმის იზიარებენ უნივერსალური რელიგიები რა. ანუ რაღაც ეთიკას ფუნდამენტურ ეთიკას. ანუ აი თითქმის ახლა რომელ რელიგიაში გაგიგია რომ აი ეს რაღაც მატყუილი, ყვა, კურდობა აი, ნუ 10 ცნებაზე თუ ლაპარაკობთ, მაშინ მოდი მაგაზეც დაგიწყო. არა, 10 ცნება აი. ბუდიზმში მაგალითად მიღებულია? მოპარვა და ის? აი, ხო. არა, ალბათ არ ვიცი. არა, იქაც არ არის, აჩვენებთ არა, მაგრამ ანუ მე ანუ შეუძლებელი ეთიკური იყოს ეგ ბუდისტურადაც, მაგას ვამბობ რა. სხვისი ცოლისთვის შეხედვა? ან უფლის სახელის ცუდად მოხსენიება? უფლის სახელის ცუდად მოხსენიება ბუდიზმში არ ვიცი, ან ეგ უნდა იყოს ცოდვა, იმიტომ რომ იქ საერთოდ არის უფალი და. ხო და ანუ რაღაცები არ არის იქ რა. ხო. მაგას ვამბობ და რაღაცა. ხო, მაგრამ მე ვიზახე ძალიან ფუნდამენტურ რაღაცეებში უჭერ ყველა ემთხვევა თქო რა, ეგ მგონი. ალბათ ყველა რეგიონი არის რაღაცა ესეთი ზოგადი ფორმულა რომ აი ანუ შეიძლება არ არის რომ შეიძლება არ არის ისეთი რომ მთელი ცხოვრება გამოგადგეს ყველა სიტუაციაში ანუ ეგეთი არ არსებობს ალბათ ხო რაღაც რა არის
ანუ ჩემს არ არსებობს ეგეთი ეთიკური ფორმულა, რომელიც მთელი ცხოვრება ყველა სიტუაციაში ტო პასუხს მოგცემს, აი რაღაც ჩასვავ x, y-ს და გეტყვის რომ ეხა ესქენი. ეხა ესქენი. ეგეთი არ არსებობს რა, შენ უნდა დაფიქრდე რაღაცებზე და გასაგებინებების გამო არის ეს, რომ ცხოვრება კომპლექსური არის, ანუ არ არის მარტივი და ორ ცვლაზე არ დაიყვანება და ასე შემდეგ რა. მაგრამ შენ ეს არის ესეთი ფორმულა, რომელიც მეგობრობის თუ კი ორი მეგობარი ამ რაღაცას დაეყრდნობა, ამ ორივე ერთ ეგრამას დაეყრდნობა, ყველანაირი კრისთან მოახერხებენ გამოსვლას. თუ არის ეგეთი რაღაც. ყველანაირი კრისთან? რაც შეიძლება მეგობრობაში წარმოიშვას, რავი ხა რა. ან არ მივლენ ამ კრისებამდე, ან თუ მივლენ გამოვლენ, ასე ვთქვათ რა. ნუ თუ ავიღებს ხა, ანუ პირველ რიგში იმაზე თუ უნდა თანხმდებოდნენ, რომ ერთმანეთს ანუ ქვია რო ლაპარაკებიან, მართლა ლაპარაკებიან, ანუ სიმართლეს ეუბნებიან. ესეც თუ არ არის, უკვე შეუძლებელი მგონი, ანუ ეგ არა, პირველი რომ არ მოიტყუო. უეჭველი. ან თუ ვატყუებ, როგორ უნდა გავაგრძელოთ? ანუ ყველანაირ რაღაც წლში მან შეხვალთ და მე კიდე თუ გავაგრძელე, ვეღარ გამოხვალ იქინა რა, რაღაც მომენტში დამთავრდება ყველაფერი რა. ეგ უეჭველი უნდა იყოს ერთი. ემპათია უნდა იყოს უეჭველი, რომ გაინტერესებს და შენს გეხება ის რაც ეხება შენს მეგობარს. ესეც უნდა იყოს, რომ ეგ თუ არ გაქვს ალბათ დაგება რაღაც, ალბათ დაგება ერთი მომენტი, რომ კრიზისში იქნებიან და მაგრისთან ვერ გამოხვალთ რა. ემპათიაში გულისხმობ უფრო ისე მითხარი, აი, უბრალოდ გეხება თუ ანუ ისე გაწუხებს და ისე გინდა, ანუ ისე გაწუხებს შენი მეგობრის ტკივილი, რომ შენ მზად უნდა იყო, რომ მაგის გამო იმოქმედო. ანუ ეგ. აი, უბრალოდ აუ რა ცუდია. ხო და მან პროსტა ის ხო არის რაღაც კაი, ცოტა გავართულოთ ხა მან სიტუაცია, თუ კი ჩემი მეგობრის ტკივილი ისეთი ტკივილია, სადაც აი მე რა მამარდაშვილს ვაკ ცოდვაში გაგება ადამიანისთვის. ანუ ხორციელად გაგება ადამიანისთვის და სულიერად რა. თუ კი ეგეთ რაღაცაში ვარდებით, ან მანდ რა ხდება მე როგორ შენ ეს როგორ უნდა იმოხდეს ადამიანებთან, იმიტომ რომ აი მე მქონია ეგეთი გამოცდილება ადამიანებთან, რომ ანუ ზოგიერთ ადამიანს მოწონს და უნდა რომ მოისმინოს ადამიანები, გარშემო ყოფილი ადამიანებისგან ის, რისი მოსმენაც უნდა და არა ის, რისი მოსმენაც სჭირდება. და მე ვფიქრობ, რომ მეგობრები ეგრე არ უნდა იქცეოდნენ, მეგობრებმა უნდა გითხრან ის, რის მოსმენაც გჭირდება შენ და არა ის, რის მოსმენაც გინდა, იმიტომ რომ რის მოსმენაც გინდა, მაგის თქმა შენთვის არაფრის კარგის მომტანი არ არის, გარდა იმისა, რომ იმ მომენტში თავი უკეთ იგრძნო რა და ჩვენ მეგობრობის მიზანი არ შეიძლება ის იყოს, რომ უბრალოდ წამიერად ერთმანეთს თავი უკეთ ვაგრძნობინოთ, არამედ ის, რომ გზაზე რა გზაზე ორივე მივდივართ, ჩვენ გზაზე ერთმანეთს დავეხმაროთ სწორი მიმართულებით წასვლაში, ხო? ხო, მე რა თქვი, იქიდან გამომდინარეობს ეგ, ანუ როგორც კი იმდე უნდა იყოს საწუხებული შენი მეგობრის გამარჯვებით, რომ შენ სიმართლის თქმაც მოახერხო. ზად იყო იმოქმედო ამ პრობლემას საგვარელად. ანუ შენ თუ უთხარი რომ კი აურა ცუდია, ანუ შენ თუ აყევი მაგაში გლოვაში რომ აუშვა დაგემართა და კი ესე ანუ ეგ შენი ქმედება არ იქნება პრობლემის მოგვარებისკენ მიმართული. თუ ვერ ხედავს ის საერთო პრობლემა არის, ანუ მე ანუ რატო გითხები სიამას, ანუ ერთი არის кейსი, სადაც უბრალოდ პრობლემა აქვს ადამიანს, რაღაც შენ მეგობარს და ან ეხმარებიან არ ეხმარებიან მოგვარებაში. და მეორე არის, სადაც მაგალითად ის ვერ ხედავს, რომ ეს არის პრობლემა არის. ანუ მისთვის ეს პრობლემა არ არის, უხარია კიდევაც ეს რაღაცა, რაც მის თავს ხდება და შენ აქეთან მხრიდან ხედავ, რომ პრობლემა არის რა. და ანუ ჩემთვის რთულია ხოლმე, რომ დავიჭირო ზღვარი, სად არის, არ მაქვს ეგ ზღვარი, კაროჩე რა. თუ ხედავ, რომ რაღაცა ცუდი არის, ცუდი ხდება ჩემი მეგობრის თავს. ის რასაც არ უნდა ფიქრობდეს მაგაზე. მე შეიძლება ისეთი ფორმით უთხრა ის სიმართლეც მე ვფიქრობ, რომ რაღაც ცივი შხაპივით იყოს რა იმ მომენტში მისთვის რა. და ხშირად ამის გამო ყოფილა რაღაცა ანტაგონიზების სამიზნეც ადამიანებში. ხო და სად გადის ზღვარი რა, იმიტომ რომ თუ კი ერთი მხრივ არის, რომ ერთი რადიკალური პოზიცია არის, რომ იყო რაღაც ძალიან people pleaser-ი და ყველაფერზე თავზე გადაუსვა ხელი ადამიანს. მეორე რადიკალური პოზიცია არის ეს, სადაც მე გეუბნები ხა მე როგორც ვარ მეთქი რა. და ზომიერი არ არის არც ერთი. ანუ მაგრამ ხო არ არის ესე, რომ ვიმჟელოთ რა, არ ვიცი. ხო არ არის ესე, რომ არ შეიძლება სწორად მოქცევაში ეძებო ზომიერება. ანუ იქნებ სწორად მოქცევა ყოველთვის რადიკალური უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ კი ზომიერების ძიებას დავიწყებთ აქ, მაშინ
გამოდის რომ ჩვენ მივდივართ კომპრომისზე ბოროტებასთან და აშკარად ბოროტება არის რომ ადამიანს იმის მაგივრად რომ სიმართლე უთხრა რომ პრობლემა აქვს რაღაც თავზე ხელი გადაუსვა ეს აშკარად ბოროტება არის იმიტომ რომ არ შეიძლება შენ მეგობარს ცუდისკენ უბიძგებდე ხო რო ამოვიდეთ მიზნიდან მაშინ შენი მიზანი უნდა იყოს რომ მაგ პრობლემისგან გათავისუფლდეს ეგ ხო არის მიზანი ჩემი მიზანი უნდა იყოს რომ ჩემი მეგობარი იყოს სულიერად ჯანმრთელი და ბედნიერი ანუ რაღაცა იმ მაგალითად გამიხავ რაღაცა ისეთი ჭირს რომ თვითონ ვერ ხდება მაგას რომ ჭირს შენ ხედავ და ანუ უნდა თქვა ეხლა თუ მეგობარი ხარ მაგას აკეთებ შენი მიზანი უნდა იყოს რომ ანუ ეგ აღარ ჭირდეს ანუ მან შეიძლება იყოს შუა ლედი ეხლა მომიგე თავში ეგაზრი თუ რაღაცა ფორმით ეტყვი ანუ ამ შემეგა მეგობარს იცნობ სავარაუდოდ ანუ რაღაცა ისეთი ფორმით ეტყვი რაც ნაკლებ სავარაუდოა რომ მაგ შედეგს მიგაღწევინებს ანუ პირველ რიგში პირველი ცდა ალბათ ეგ იქნება. ანუ თუ მოდი მაგალითად ვაპარაკოთ რა. ანუ რაღაცა ჭირს, რაღაც ძალიან ახარებს, რო ეგ დაემართა, თვითონ გადარეულია ამით, ანუ შეპრობილი არის ემოცია აქ რაღაცა მძაფრი და შეხვდები რომ ეგ პირიქით ეგ ემოცია გასახარებელი საერთოდ არ არის. ეგ თუ შევა რა. არჯან საღმდგომარეობა. ხო, შენ ახლა თუ შენ ახლა ამ ტიპს იცნობ და ახანახო მეგობარია ეს იცნობ, ანუ მიხლა შეიძლება მაგ შედეგისგან დაახლოებით მაგივად დაგაშოროს რაღაც მომენტში ალბათ ჯობიაც და რომ მეტნაკლებად ისე აუხსნა რომ აი მძაფრ ემოციას ესე არ ანუ შენ მიმართ არ გამოიწვიოს რაღაც ტიპის როგორ თქვა ანუ შენ რო არ გაგიბრაზდეს მაგის გამო რომ რატო არ ეხმარები სიხარულში შეიძლება პირველიც და იყოს რომ თან უთხრა, მაგრამ თან ისე რა, მეტნაკლებად გასაგები ენით, თან რბილი ენით, თან ტკბილი ენით რა. მაგრამ ეხა თუ ეგ ზომიერი რაღაც გამოიყენე, მაგრამ არ შეიძლება არ გამოიღო, მაგრამ მე უჭველი მაგაზე მოგტევს გადასვლა, იმიტომ რომ მე შემილია აი მეხსიერებიდან აი გავიხსენო რაღაც ის მიდგომა უფრო რბილი ზოგზე მაგ შედეგს მოგცემს რომ გაიგოს და არ გაგიბრაზდეს იმის გამო რომ შემარსეუნები ზოგზე აჭრის, მაგრამ მე უბრალოდ გონია რომ თუ ეგ მაგის გამგები არის, ასეთ გაგიბლა ის გაიგებს რა. უბრალოდ შეიძლება დროში აიწყოს ეგ ამბავი. ანუ თუ ბილი სიტყვით ეტყვი და მაინც მაგაიგო ეგ რაღაცა შეუნებოდი. მე ალბათ ეხლა რომ დავფიქრდი პირდაპირ ნაჯახისას რო უთხრა, შეიძლება იმ მომენტში ცოტა იმას ხნა აიშალოს ძალობები. ეგ კაი ხო არ არის, მე მგონი რომ კაია პირიქით. და შეიძლება ყოსა იმ რაღაც მომენტით ურთიერთობა დაგეძაბოთ, გაგეწელოთ, მაგრამ ალბათ მოვადრო და საბოლოოდ მიმხედრ თუ იყო ისე ასე მიხვდებოდა რა. ამიტომ არ ვიცი. ხო არ უკეთესია ეგ შოკური თერაპია რა. იმიტომ რომ ეგრევე გადასვლაზე ამბობ შენ? ხო, ანუ მე გეტყვი ჩემ ლოგიკას რა, ანუ მე მგონია რომ ადამიანებისთვის ანუ როცა ადამიანები კომფორტულ მდგომარეობაში ვარდებიან რაღაცასთან ერთად მიმართებით რა, მათი მდგომარეობა არის, მათი გამოცდილება არის, წარმოდგენა არის სამყაროს, რაც არ უნდა იყოს ეს რა. თუ კი ამ ადამიანებს არ აქვთ წვდომა მომენტალურად ამისგან რადიკალურად საპირისპირო მოსაზრებასთან რა, ძალიან რთული არის რომ ამ კომფორტული მდგომარეობიდან ადამიანი გამოვიდეს რა. და თუ რბილად ეუნები და ესე პირდაპირ არ ეუნები ყველაფერს, ძალიან ხშირად ხდება ეგრე, რომ ადამიანები საკუთარ თავში ამ წინადებს ისე თარგმნიან, რომ კიდევ უფრო არბილებენ და კიდევ უფრო საბოლოოში გაგების მომენტში კიდევ უფრო რბილად ესმით შენი ნათქვა, ვიდრე შენ უთხარი რა. ანუ ადამიანს უცდილობს, რომ რაღაცები ისე გაიგოს, როგორც თვითონ უნდა. და მე მგონია რომ თუ კი არ აკეთებ ამას, ანუ შენი მეგობრის მიმართ არ ხარ რადიკალურად პირდაპირი რაღაცებში. აღარც აღიქნა რადიკალურად რაღაც მომენტში? ხო, ანუ რადიკალურად პირდაპირი თუ არ ხარ, საშუალებას უტოვებ ადამიანებს, რომ შენი სიტყვები გადაატრიალონ სხვანაირად რა და ისე გაიგონ როგორც მართლაც გაგება. მაგრამ შენ თუ მოგინდება რაღაც მომენტში მაინც ისე იყო როგორც საჭირო იქნება. ანუ რა არა, კი კაცო, მაგის საშუალება ყოველთვის გაქვს, უბრალოდ why waste the time? ანუ მე ჩემი მთავარი ის არის, კითხვა არის ეგ რა, რომ რატო უნდა დახარჯო დრო მაგაზე, როცა და არ კარგი რა არის ამ ყველაფერში, რომ ერთი მხრივ ადამიანი თუ კი სხვანაირად გააკეთებს სხვა გზით,
იმ ადამიანს უფრო გაუჭირდება იმის სწავლა, რომ რაღაცეებში შეიძლება ძალიან ცდებოდეს. ანუ რაც უფრო უმტკივნეულოდ მივა ადამიანი იმაზრამდე რომ თვითონ ცდება რაღაცაში რა, მით უფრო ნაკლებად დაამახსოვრდება ეგ თავის შეცდომა. რაც უმტკივნეულოდ მივა აქამდე, მით უფრო კარგად ამახსოვრდება ეს თავის შეცდომა რა, ზოგადად ეგრე არის, რაც უფრო დაგეწובה ხელი ცეცხლში, მით უფრო მეტად შეგეშინება ცეცხლის მე მომავალში. წესით თუ მაზოხისტი არ ხარ. ხო და ხო არ მეორე მხრივ ამის გამოც ხო არ ჯობია მეთქი ეგ მიდგომა თქო რა, იმიტომ რომ ეს შეიძლება ეხა ერთ სიტუაციაში ადამიანს დაეხმარო რაღაცას რამდენ მივიდეს. მაგრამ იმ რაღაცა მდგომარეობის და ჩვევის გამომუშავებაში არანაირი წვლილი არ შეიტანო, რომ ადამიანი ხვდებოდეს, რომ ხშირად შეიძლება თვითონაც რაღაცებში ცდებოდეს. ბიჭო, აი ესე რატო მაგაზე რომ თუ ადამიანი ისეთი არ ვარ, გაგებით გაიგებს მაინც, ანუ არ ჭირდება რომ აი მენა მაშინ ისიც ხوار იქნება, ეგეც ხوار იქნება პრობლემა მაშინ. თუ ეგეთი ადამიანი რომ გაგებით გაიგებს მაინც, პირდაპირაც რო ეტყვი, ნაკლები ანუ გადაგის ნახე, რატო შეიძლება ადამიანს არ ესმოდეს რაღაცეები. უფრო რბილად ნათქვამი. პირველ რიგში, იმიტომ რომ საკუთარ თავზე აქვს რაღაცნაირი წარმოდგენა, ანუ შეუძლებელია ცდებოდეს რაღაცაში. ხო და ეგეთი ადამიანი არ არის თქვა. ხო და ეგეთი ადამიანი თუ არ არის, მაშინ არც ისეთ დამოკიდებულებას არ მიიღებს უარყოფითად მეთქი რა, ის დაძაბვაც ურთიერთობის იგივე რაღაცის გამო ხდება საბოლოო ჯამში. ანუ თუ კი ურთიერთობა იძავება შენ მეგობართან იმის გამო რომ შენ რაღაცაზე პირდაპირ უთხარი, იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, რის გამოც ის რბილი ნათქვამიც არ მუშაობს. გასაგები. ხო და ამიტომ ხო არ არის ეგ გადასაგდები საერთოდ ეს ტკბილი სიტყვა ამ სიტუაციაში. აი ჩემი აზრია რომ მაგით შეიძლება სხვა მიზეზები იყოს არ ვიცი. შეიძლება. აი მე რა გამახსნა ის ამაზე ვლაპარაკი დროს რომ მკითხე იოგაში არის ურთიერთობებზე ეგრე უყურებენ იოგები რა. წიგნების მიხედვით. ძველი იოგებს ვიძახე დღეს დღევანდელი იოგებს არ ვიძახი რა. ანუ ურთიერთობის ტიპებს ეგრეთ ყოფენ. და ლაპარაკის და ურთიერთობის მომენტში როგორ უნდა იურთიერთო ერთმანეთს ეტაპები აქვს მაგათ დაყოფილი და პირველი არის იდეით ანუ იდეით ლაპარაკობენ რა ანუ ეგენი ყველაფერს ხო ჩაკრის მიხედვით განსაზღვრავენ და ანუ ზეა ჩაკრიან იწყებენ რა და ეუნებიან რომ მეგობა რომ აი ესე ჯობია და უყურებს ამ დააკვირდება ამ შეხედავს რამდენად გაგებადი იქნება მეგობრისთვის რა ანუ აბა ნახოთ ესე თუ ესმის მე ისადიან ქვემოთ და ელაპარაკებენ ემოციურად რა ანუ უკვე ძიმედ ანუ უფრო ისე რა ეს ლაპარაკით რა რომ ანუ მეგობა რომ ანუ რომ იქნება ემოციის საშუალებით მაინც გაიგოს რაღაც რა და ანუ ეგეც რო შესაძლებელია ხდება მე ისადიან მიწიერ ზონაზე რომ ანუ უკვე შეიძლება ხუფში გადაიზარდოს რა და ანუ დროის ხარჯვა უბრალოდ გონია რომ ანუ ეგეთი პირდაპირობა ანუ რა საჭიროა მეგობართან პირველივე სტადიაზე ეგრე ლაპარაკი რა ანუ თუ ადამიანი ჯერ უთხარი რა ესე ანუ იდეის ზონაზე გაუზიარე რომ იცი რა შენ მეგობარ რომ ანუ ეს რაღაცა ასე რაღაც ვაკეთებ ამას თუ ვერ გაიგო მე შეგიძლია უფრო რამდენჯერ გაგიგია ეგეთი რამდენჯერ გაგიგია ეგეთი დამოკიდებულება რაც უფრო საკითხი მძიმეა უფრო უფრო გიჭირს რაც უფრო ნაკლებად მძიმეა უფრო მეტად გაგიგებადია ეგ რაღაცა რა აი ჩვენთან ურთიერთობაში მაგალითად ჩემთან ურთიერთობაში რამდენჯერ გაგიგია ეგრე რომ რბილად და რამდენჯერ გაგიგია ის მაგრამ რომ შემთხვევაში უფრო ეფექტური ყოფილა ჩვენი ურთიერთობა რა მაგ ხელი ხო გააშმინა საკითხი იყო ეგ უნიშნელო საკითხები რა თქმა უნდა ხო და მაგას ვიძახი ანუ საკითხი რომელიც შეიძლება ეგრე გაიგო ეგრე გაიგე რა და თუ არ გაგებადი არ არის მე გადადი იმაზე თქო გულისხმობ არა უნიშნელ საკითხებზე არ არის აუცილებელი უნიშნელ რატო ვიძახი ყველაფერს რაღაც მნიშვნელობა აქვს რა ანუ როგორც კი რაღაცები მნიშვნელობას იმიტომ იძენს რომ უფრო ისეთი არის რა ქვია რთული არის მაგარაცევამდე მისვლა და მაგის გამო უფრო მეტ ემოციას და რაღაცა ენერგიას მოითხოვს მაგ აზრებამდე მისვლის თუ მოითხოვს უნდა ქნა თქო მაგას უფრო უნიშნელოები არის ისაც არ მოითხოვს და გასაგებია რომ მან არ დაგჭირდება ეგ რომ მაგალითად ლუკა ის რა ქვია ნუდადი ხარ გზაზე მანქანა გაგიტანს ხო რაღაცა ის არის აა გააბაიბურე არა ნუ ადამიანმა შეიძლება უფრო ისეთ რაღაც გაიგოს ანუ მე და შენ ახლა მე და შენ მაგალითად თუ კი რამე ეგეთი კრიზისი გქონია ურთიერთობაში რაც ყველაზე უფრო ისეთი ეფექტური იყო ხოლმე ყოველთვის იყო ეგ რა რომ ბოლოს რაღაცა ნაჯახების ის მიდიოდა ქნება რა ყველაზე ეფექტური იყო ყოველთვის რა ეხლა ეს ადამიანის არის დამოკიდებული ზოგადად რა ზოგ შემთხვევაში საერთოდ არ არის ეფექტური ზოგ შემთხვევაში არაფერს აზრი არ აქვს ვაფშე საერთოდ რა არსებობს ეგეთი შემთხვევებიც ჩემ ცხოვრებაში ყოფილა ბევრი რა მაგრამ მე ჩემი გამოცდილებით უბრალოდ რაღაც გადავყრე ცხოვრებაში ეგ ყოველთვის უფრო ის არის
cost benefit-ის რა აგო. მომგებიანია და ესეთი სწორი და მალე მოტანი. რო წარმოვიდგინო ხა რაღაცას ვერ იგებს რა და ანუ ეგრევე გადახვიდე დაჯახით მისვლაზე რა. რამდენად ჰარდკორია. და გააჩნია რაზე გაქვთ სალაპარაკო რა. ბიჭო, აი ხო, არა აქვს მაგას მიშო, გეთახმები ხო. აი თქვათ როგორ რაღაც სუიბატურად ამოვიგინოთ. მეგობრობ დაძმასთან და ამ ეს რაღაც ეგეთი. ეგეთი ფიქრობდი. ამ ძმამ დას რაღაცა ისეთი რაღაც გააკეთა რომ არ მოგეწონა რა. ეხა გააშნია როგორი რაღაც გააკეთა ეხა თუ გაგილახა ეს მეცი მეგობარი ძმა დაგაგილახა ეხა ვერ მიხვალ ისი რატომ დაარტყით ხელი ეზე არ მიხვალ მაგრამ თუ ისეთი რაღაც მოხდა ეხა თუ აღჩობდა თუ ანუ რაღაცა არც ეგეთი ძიმე საკითხზე არის ანუ ისე ლაპარაკე რა ჯერ უბრალოდ ანუ იდეის ზონაზე ლაპარაკე რა ანუ იმ სიტუაციის სიმძიმის მიხედვით უნდა შეარჩიო ადამიანთა ლაპარაკის დროს გასაგებია. აი უბრალოდ აი ესე ასოხი ჩემი აზრით. სიტუაციის სიმძიმის მიხედვით უნდა შეარჩიო სალაპარაკო ენა რადიკალური იყოს თუ ნაკლებად ისეთი ნაჯახური რა. რამდენად urgent არის რომ გადასცეს პრობლემა მაგის მიხედვით. თუ საკმაოდ ისეთია ცხელი არის მან ფერებად ნაკლებად გამოგივა და შეგიძლია რომ კიდევ გადახვიდე თუ არ არის სიტუაცია არ არის აუცილებელი რომ მიხვიდე და იმენად გადაასხა თავზე ყველაფერი. კარგი, გასაგებია შენი ის. არა, ნუ ნაწილობრივ გეთახმები. ნაწილობრივ, ხო. კაი, ეს კიდე ერთი რაღაცა გავარკვიეთ. ეხა მაგალითად აი დაულაგებელია ოთახი შენი მეგობრის. ხო. როგორ ეტყოდი მაგ რაღაცას? აი ხო არის კაი. ბიჭო, გააჩნია ამდენჯერმე ნათქვამი. რაღაც მომენტში აღარ წვეთყვი ალბათ რა. კი ბატონო, აი პირველად ნახე. არ ძალიან არეული ხო ხე ხო არ არის კაი და ავით ესეთ ალბათ ეხა შეგხვდა ეტყვი რომ რა არის ხა ეს რა მაგრამ როგორ ეტყვი ანუ რამ დასინ დაფრეიგდება შენს ნათქვამში არ გაშენ როგორ ხასიათზე ვარ მე მქონი ეგეთი ისინიც რომ მისვლარი ქონდა რომ აი მაგიტო ხარ უბედური ეგრე დაამთავრე რა დილით რო იგუძებ და ვერ დგები საწოლიდან მაგის ბრალია ხოზე ხარ ანუ გაშენ მე როგორ ხასიათზე ვარ რა ზოგჯერ ეგრეთ სასტიკ ხასიათზე ვიყო რომ ხოაზე ხარ თელი სიმართლის თქვა მინდოდეს აბსოლუტურად რა ზოგჯერ შეიძლება მაგრამ ბილათაც მაგრამ ეხა შენ არ ლაპარაკები არა მხოლოდ იმაზე რომ თახით აულაგებელია არამედ კიდე რაღაცები იცი და უბრალოდ დააკავშირე მე ლაპარაკები რომ მარტო ეს იცი ჯერჯერობით ადამიანზე ანუ ხო შეუძლებელია მაინც რა ისე მოდი ხარ თან ხო შეუძლებელია რომ ადამიანს მხოლოდ ოთახი ქონდეს დაულაგებელი ცხოვრებაში მეტახები რომ შეუძლებელია? კი. ხოდა მე მაგრამ ის შეუძლებელია ადამიანს ოთახი ქონდეს დაულაგებელი და ფაქტობრივად უბედური მხოლოდ. არა, მხოლოდ მაგით არა, მაგრამ ხოზე ხარ. მე ვაფრო თუ ოთახი დაულაგებელი ცხოვრობს დაულაგებელი გექნება რა. ალბათ. დაალაგებული ცხოვრების მქონე ადამიანი დაულაგებელ ოთახში არ ცხოვრობს უბრალოდ, მაგას ვამბობ. კი, მაგეთ ახმები, მაგრამ ეს იმიტომ თქვი რომ ანუ ეგ სიტუაცია უნდა აიღო და მეორე სიტუაცია უნდა აიღო რომ დანაუჭირავს ხელში და ვიღაცას მისდევს რომ ყელი გამოჭრას. იგივე შემთხვევაში ხოლმე ლაპარაკები მაგას. არა, მაგიტო გერებან რომ ერთ შეუძლებელია ერთი მიდგომა გქონდეს რომ არჩე ჩვენ აწი მეგობართან მივდივართ რადიკალურად. სიტუაციას გავაჩინე. შენი პოზიცია გავიგე. გავიგე, კაი. კაი, ეხა ეს გავაგზავნოთ, დაუბრუნდეთ, ძალიან შორს წავედით, არ ვიცი, საწავედით ვაფშე, მაგრამ ლაპარაკობდით კრიზისების გაწყვეტის ფორმულაზე. და ერთ-ერთი იყო. რატო დავით შორს? არა, ნუ ერთ თემაში გავიჭერეთ ხა, კიდე ხომ ვილაპარაკოთ რაღაცებზე და ერთ კონკრეტულ პუნქტზე ვილაპარაკეთ, რა ვიცი, 20 წუთი მე მგონი და დაუბრუნდეთ ხა მაგას და ერთი იყო რა ადამიანი არ მოატყუო. ხო, იყო ემპათიური იყავი. ემპათიური იყავი. ეს ემპათიურობა გავშალეთ ხა, გამოვიდა ეს, ემპათიური იყავი, აი გამოვიდა ეს. ეს საკვირველად ეს გამოვიდა, მაგრამ ნუ რას ვიზარდ რა. ხო. კიდე რა არის? კიდე იქნება რაღაც ალბათ, რა ვიცი რა. არ არის კიდე რამე? ეს ორი საკმარისი არ იქნება ალბათ, არა? თუ ეს შეიძლება რა ვიცი, ვიღაც სხვასთანაც იყო, რა ვიცი, არა მეგობართან. არ მოატყუო, არავინ და ყველა მეგობარი ხო არ იქნება შენ მაგის გამო. არა კაცო, ანუ გლაუს ლაპარაკობ თავიანთ ფასეულობა და ღირებულება მქონეთ რაღაც ერთნაირი რა. ხო, მაგრამ აი ესე ხო ურთიერთობ ადამიანებთან. სხვათანაც რაღაც პონჩი ეგრე ურთიერთობ, არა? თუ არ მოატყუო და ხო. ემპათია გქონდეს აუცილებლად. ანუ ეგრე მოქცევა შეთია, სწორი არის ზოგადად, ეხა ხო აზიხარ, ანუ კარგია, ყველასთან ეგრე უნდა მოიქცე რაღაც პონჩი. ხო. თუ მტერი არ არის შენ და განადგურება თუ არ უნდა შენ ადამიანს, ხო, მაგრამ აი რა არის რომ იმენა
მეგობრობისთვის არის აუცილებელი. ნუ თუ ისეთი ქცევა, რომელიც ზოგადად ადამიანებთან კარგი იქნება და საკმარისია იმისთვის, რომ მეგობრობა გამოვიდეს. არა. ხო და აი რა არის? ეგეთი, მაშინ რა გავაპარაკო. პირველ რიგში ალბათ დაფიქრდი არ გვეჩქარება არსად. ChatGPT ხოლმე. ChatGPT რაღაც იმას მოსა. ისე და ეს და პოდკასტი ვარ ხა და აი კითხე და რა ვქნა. Look compose რო გემოვნებდი. ისე გამოიქცეთ თქოს ფიქრობ. ბიჭო მეგობარი უნდა უძახო ტიპს შევთანხმდით რომ ღირებულებებთან თანაბარი გვაქვს თანაბარი რა რაღაც ბუნატური ერთ და იგივე გვაქვს ერთმანეთთან გვაქვს განმარტოება რომ ერთმანეთის კარგი და ცუდი გვაწუხებს და გვეხება ერთმანეთს არ ვატყუებთ ერთმანეთ ანუ რო გავარგმავთ ის იქნება რომ მეგობარი თუ არის ვიღაცა შენი და ვაპარაკობთ აი მაღალ მეგობრობაზე რაღაცა კუთხით ან უფრო მეტად კუთხით შენ ამ მეგობარში უნდა ხედავდე შენ თავს და ისის შენ რო გემეგობრება ის თავისას უნდა ერთმანეთის სარკეები უნდა იყოთ რაღაც მინიმუმ რაღაც კუთხით მაინც რომ ის შენი მეგობარი თუ თავისი პრობლემა თავისი ცხოვრებით იმდენად მოცულია რომ რაღაცას ვერ ხედავს შენ იყო მაგის მაშველი რგოლი რომ ანუ შენ დაანახო ან თვითონ დაინახოს შენ ისე იქცეოდე რომ შენ თვითონ დაინახოს თავისი პრობლემა შენში ეს იქნება ალბათ ის განსხვავებელი რაც ეხა არ არის აუცილებელი ესე იყო ყველასთან არა აუცილებელია რომ არავინ არ მოატყუო ანუ ეს რომ დავამატოთ რომ უფრო მეგობრის კატეგორიაში შევიდეთ და არა ადამიანებს შორის როგორ ვიქცეოდეთ რა რომ კაი იყო ეს ალბათ არ არის ვალდებული ეს არ არის აუცილებლობა სხვათა მოქცევისთვის ანუ აუცილებლობა ახლა არ არის არა ვერც იქნება არ გიცნობს ადამიანი როგორ იქნება ეგეთი მაგას როგორ გავუკეთებ ეს ვინც არის ხო რა არც გამოვა რომ მინდა არ გამოვა რა ანუ უნდა რაღაც ხრივ კაი ცოტა ისე წავიყვანოთ რა რომ ანუ შენ არ გიხსნება ეს რაღაც ჯერ რა რომ ეს ადამიანი უნდა გიყვარდეს არ გიხსენებია ჯერ რატო არ გიხსენებია ეგ თითქოს ის არის ეგ ანუ ისედაც სიგულისხმება თუ რაღაც გავიგე მაგრამ ადამიანების სიყვარულს ასე ძახიან ეხლა მაგაზე სალაპარაკო არის მაშინ ეგ უნდა გავშალოთ ეხლა რა გიყვარდა ანუ ეგ ხო არ არის მეთქი ეს მეთქი ჩემი კითხვა ეგ იყო რა ანუ თუ გიყვარს ესენი მოყვება პროსტა ანუ ეგრე ანუ სიყვარული ვთქვათ გიყვარდეს მე ვილაპარაკოთ რას ნიშნავს რომ გიყვარს ანუ როგორ იქცევი ანუ რას როგორ გამიხატებ ეგ რაღაცები რა ანუ სიყვარული მოქმედებაში გამიხატება ყოველთვის თუ შეიძლება ახსნათ სიყვარული მოქმედების გარეშე რა არაფერი არ მოიმოქმედო მაგრამ გიყვარდეს არა ანუ სიყვარული ახსნათ ამისთვის საჭირო არის რომ ახსნათ ადამიანი როგორ მოქმედებს იმ ადამიანთან რომელიც უყვარს თუ შეგვიძლია ამ მოქმედებების გარეშე ახსნათ რას ნიშნავს მეორე ადამიანი გიყვარდეს ხო მაგრამ რას ნიშნავს რომ გიყვარდეს რომ ვილაპარა ახსნა ის მოქმედება აუცილებელი იქნება ამ საყვარელ ადამიანის მიმართ ანუ აუცილებელი მოქმედება ხო კარგი მოდება მაშინ ვილაპარაკოთ მაგაზე რას ნიშნავს რომ ადამიანი გიყვარდეს მათ შორის მეგობარი კაი სხვა ტიპის სიყვარულები და სხვა დროს ვილაპარაკოთ მაგრამ ნუ ეხა ეს რომ ვილაპარაკოთ ადაც მეგობარზე და თუნდაც დედაზე და სიყვარულს სიყვარული ანუ იმაზე აი მე შენი აზრი მითხარება არ მინდა ეხა რაღაც იმის მოსმენა აბსტრაქციის მოსმენა არა აბსტრაქცია მაგას გულისხმობ არ დიდი განსხვავებული არ იქნება მეთქი მაგას გულისხმობ ხო და მოდი ველაპარაკე მეგობარი რა ანუ ვისთან ურთიერთობა აქვს რომ გიყვარდეს ეს სიყვარული რაღაცაში უნდა გამოიხატოს როგორც თქვი ანუ არაფერს თუ არ აკეთებ ანუ გიყვარს მაგრამ არაფერს არაფრის კეთებაში არ გამოიხატება ანუ არც გიყვარს მაგას გულისხმობ უბრალოდ რა რო გითხარი ხო გიყვარს რას ნიშნავს ანუ პირველ რიგში ზრუნავ ადამიანზე ანუ რაღაც კუთხით მაინც ანუ ზრუნვის გარეშე ანუ ზრუნვის გარეშე ვერ გიყვარება ვერავინ პირველ რიგში ამით დავიწყოთ მოდი ანუ ვის მიმართაც სიყვარული დაგაშნია ვის მიმართ ავტომატურად დაგაშნია რაღაც ზრუნვა ანუ გინდა რომ ამ ადამიანის რახან გიყვარს
შენ ნაწილადაც ცვლი ამ ადამიანს და გინდა რომ ეს ადამიანი უკვე ცხოვრობს ვიდრე ახლა ცხოვრობს. ან გააკეთო რაღაცა კარგი იმისთვის, რომ ეს ადამიანი უკეთესი იყოს ვიდრე არის დღეს. ამიტომ გულისხმობ იმას, რომ არაფერი არ გააკეთო, მაგრამ მაინც გიყვარდეს, არის ჩემი აზრით შეუძლებელი. ანუ რაღაცა ეგ შენ თუ აქვს მე რაღაც აზრი მაგას გააკეთო, ეგ მითხარი რა. ადამიანი რო გიყვარს, მაგიტო აკეთებ მაგ რაღაც ვილაპარაკეთ. ანუ ადამიანი რო გიყვარს, მაგიტო არ ატყუებ, მაგიტო გაქვს ემპათია და მაგიტო გაინტერესებს ეს ადამიანი რას აკეთებს, როგორ აკეთებს, გისწრება სურვილი ზრუნვის, რომ თუ რაღაცა საქმეა გასაკეთებელი და მარტო უჭირს მიეხმარო, თუ რაღაცა სულად გზნობს თავს და ანუ შეწუხებულია რაღაცით და პრობლემათაღვალებელი აქვს, შენ რო გიყვარს, მაგიტო გისწრება სურვილი, რომ ეგ მოაგვაროთ, შენ რო გიყვარს ეგ ადამიანი, მაგიტო არის შესაძლებელი საერთოდ რომ დაინახო ამ ადამიანში თავი და აი ხო არ არის პოლონეთში შენ რო იყვარს ადამიანი იმას აქვს შანსი რომ შენ დაინახოს თავი? არა შენ რო შენ თავს ხედავ იმიტომ ხო არ გიყვარს შენ რო ხედავ მაგიტო გიყვარს? თუ რო გიყვარს მაგიტო ხო არ არის ფიქრობ ხა შეიძლება. ანუ ეხლა ანუ რო შეგიყვარდა, ჯერ დაინახე შენი თავი და მე შეგიყვარ. აი წამი. მაგიტო შეგიყვარდა. ხო. მაგრამ მაგ შემთხვევაში რას უშვებით ისეთ მეგობრობებს, სადაც ძალიან დიდი სხვაობაა ამ ორ ადამიანს შორის რა. რაღაც საერთო არის. იმ რაც საერთო არის იმ ნაწილში რომ ერთმანეთს ხედავთ ეგ სიყვარული განაპირობებს მე იმას რომ ანუ ეგ მეგობრობა მაინც შესაძლებელია აღარ. მე გეტყვი ჩემას ახლა მე მგონია რომ ზოგადად ორ ადამიანის სიყვარული ნიშნავს იმას რომ რაც საერთო არის მაგის საფუძველზე ორმა ადამიანმა მოახერხოს და მიიღოს ის რაც ერთმანეთში განსხვავებულია. ანუ ეს არის ჩემი სიყვარული ზოგადად რა. ანუ ადამიანში დაინახო რა არის, როგორი არის ადამიანი, ჯერ უნდა გაიგო, როგორი ადამიანი სხვანაირად ვერ გიყვარება რა. ანუ შეუძლებელი გიყვარდეს რაღაცაც არ იცი, ეგ გამორიცხული რაღაცა არის. ანუ შეუძლებელი ანათივდეს სიბნელე, აი რაღაც ეგეთი რაღაც გამოდის რა. იმიტომ სიყვარული რაღაც ის არის რა ქვია, მოქმედი ის არის რა, გზნობა არის რა, რაღაც დამოკიდებულება არის, რაღაც მდგომარეობა არის, ხვდები? და არაფერი არ არის, ანუ რაღაცა არის რა, ამას გულისხმობ. თუ კი მინუსი და პლუსი არსებობს, ეს პლუსი არის რა. და შეუძლებელია რომ მინუსიდან პლუსი გამოვიყვანოთ, ანუ უნდა რაღაც მხრივ მაინც უნდა მქონდეს ინფორმაცია ადამიანზე. ფაქტობრივი რა. შეუძლებელია რომ უცხო გიყვარდეს მაგალითად? შეუძლებელია რომ უცხო გიყვარდეს ისე როგორც შეიძლება გიყვარდეს. არა, მაგ დონეზე კი არა. ის სხვა სიყვარული არის, რომ შენ ღმერთი გიყვარს უბრალოდ. და ეს ღმერთის ქნილებაა. არა, ეს სხვა რაღაცა არის. ეს საერთოდ სხვა სიყვარული არის, ეს ვერ იქნება, ვერ შეედრება ეს რაღაც ერთმანეთს. ანუ ერთი სიყვარული სხვა არის, მეორე სიყვარული სხვა ერთი ადამიანის გამო თავს გაწირავ, მეორე ადამიანის გამო არ გაწირავ თავს. ბიგაში ან ხელა შენი სიყვარული, ხო, რა თქმა უნდა. ხანდები ხედი რომ ხვაზე ხარ, ღმერთისა გიყვარს რომ ყველა ერთნაირად გიყვარს, მაშინ ის შენი ცოლიც და შენი შვილიც იგივე გიყვარს როგორც უცხო, მის გადის ქუჩაში. მე უბრალოდ იმის ხამინდა რომ ანუ არა უცებელი ვიღაცა კარგად იცნობდა რომ გიყვარდეს. შენ ღმერთს იცნობ ამ შემთხვევაში. ხო და ხო, მაგრამ ახლა აუცილებელია რომ ღმერთს იცნობდე. აუცილებელი ღმერთი გესმოდეს რა არის, ჯერ, რომ ის უცხო რომელსაც არ იცნობ, მასში ღმერთი გიყვარდეს და არა ის უცხომიც არის. ანუ იგივე გამოდის მაინც. ხო და მოდი ხა დავუბრუნდეთ ამას რა. ხო და როგორც ადამიანს გაიცნობ და დაინახო როგორი არის, რანაირი ადამიანი არის და შენ საერთო, ანუ აქ საერთო ღირებულებას არ ლაპარაკი. ანუ ღირებულები არასწორი სიტყვა არის, ეს ძალიან როგორ სისტემატიზირებას ახდენს და იდეოლოგიზირებას ახდენს იმის რაც არ არის იდეოლოგიზირებადი რა. ანუ სიყვარულის საფუძველი ვერ იქნება იდეოლოგია. სიყვარულის საფუძველი იდეოლოგია არ გამოდის. ანუ ვერ ფიზიკურად ვერ გამოვა იქ, იმიტომ რომ სიყვარული წინ უსწრებს იდეოლოგიას. ანუ ჯერ ადამიანის სიყვარული არსებობს, ანუ ადამიანის ერთმანეთ უყვართ იქნება, სანამ იდეოლოგია იარსებებდა. ანუ არ არსებობდა მაშინ არანაირი იდეოლოგია და არ არსებობდა არანაირი ღირებულებები. ანუ ადამიანის ერთმანეთ იქნება უყვარდათ, სანამ იარსებდა წარმოდგენა იმაზე რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება, რა არის მეგობრობა, რა არის ღალატი, რა არის გართობა, აქამდე უყვართ ადამიანებს ერთმანეთი.
და ეს სიყვარული რაღაცაზე იდგა, ხო? ხო, მაგრამ ვერ გეყვარება ტიპი, რომელთანაც ეგ არ გაქვს უბრალოდ. გასაგებია ეს. გასაგებია, მაგაზე არ ვაპარაკი აქ. გასაგებია, ეგ რო ეხა უკვე ჩვენ ამ მაშინაც ეგრე იქნებოდა. ეგ რა, ღირებულებები რა, მე რაღაც ნდობა და ეგ შეიძლება ეხა დავარქვით ღირებულებები რომ რაღაც. ხო და ნახე მაგას ამიტომ არ მინდა რომ ღირებულებებს მივავა მეთქი ეგ თქო რა. ანუ შეიძლება ეს თავის დროზე როცა ადამიანებს ერთმანეთი უყვარდათ რაღაც ისეთ რაღაცების გამო რაც საზიარო იყო მათთვის. ეს დაიყვანებოდა იმაზე რომ ადამიანი უბრალოდ საკუთარ თავს ხედავდა იმ სხვა ადამიანში რა. საკუთარ თავს ხედავდა იმ დოზით რომ საკმარისი იყო ამ დოზით საკუთარი თავის დანახვა სხვა ადამიანში, რომ მისი განსხვავებულობა რაც იყო, რაშიც განსხვავებული იყო, ესეც კი მიეღო რა, ანუ ეს განსხვავებულობაც მიეღო. და თუ კი ეგ არ შეგიძლია, ანუ მე შენ შევა საკუთარი თავი ყველაში დაინახო აბსოლუტურად. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველა ერთი საწყისთან მოვდივართ და ყველაში არის რაღაც საერთო. ყველა ადამიანები ვართ, ყველაში არის რაღაც საერთო რა. მაგრამ არ იყოს საკმარისი ეს დოზა საკუთარი თავის დანახვის. იმისთვის რომ მე მივიღო შენი ნაკლოვანებები. მაგრამ რა მომენტში ხდება საკმარისი ჩემი მიერ შენში საკუთარი თავის დანახვა, რომ შენ ნაკლოვანებები მივიღო, აი ეგ მომენტი არის, რასაც მე სიყვარულს ვეძახი. ანუ ეგ არის სიყვარული უკვე რა. ხო და ეგ ანუ იმდენად გიყვარს, რამდენადაც აი ეს განსხვავებული რაც არის, ეგ შეგიძლია მიიღო. ხო. ასე. მე SMS მის არ ვიცი. კაი. აი გამოყლება. ხო და აი თუ კი ესე არის. და ეხა ეს წინა რაღაცებთანაც რომ მივასადაგოთ რა. ანუ ადამიანს არ ატყუებ, არ გაქვს მისი ტკივილი ტკივა და მისი სპედინერება გიხარია. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია რა. შენი მოყვარი თუ არის ვინმე აუცილებელია ეს რომ ამას ამოაფილებს რა. ყოველ შეგვიძლია პირში უთხრა სიმართლე. ანუ და ეს არის მოსულა ეს. ამის სივრცე არის ურთიერთობაში ასე ვთქვათ რა. რომ ყველა ურთიერთობაში არ არის ამის სივრცე, ხო ზოგი ადამიანისთვის მიუღებელია რომ სიმართლე უთხრან მაგალითად. არსებობენ ეს ადამიანები. და შენ ამ ადამიანის ნაკლოვანების მიღება შეგიძლია. ეს უკვე რაღაც პონჩი ისეთი ის არის, ბაზა არის რა. მე მგონია რომ რაღაცა კრიზისებში უკვე გაგვთ საშუალება რომ გადაჭრების გზები იპოვოთ რა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ერთმანეთს სიმართლეს ეუბნებით, მეორე მხრივ თქვენი კრიზისი და კონფლიქტი ბჭყალებში არ არის გამოწვეული უბრალოდ თქვენი კონფლიქტის გადაწყვეტის პროცესში თქვენი ქცევა არ არის გამოწვეული იმით რომ ერთმანეთი დაამარცხოთ. იმიტომ რომ თქვენ ერთმანეთის ტკივილი გტკივათ, ანუ მე თუ შენ დაგამარცხებ, მეც დამარცხებული გამოდივარ. იმიტომ რომ მე ტკივა შენ ტკივილი, ხო? შენ თუ მე დამარცხებ, შენს დამარცხებული გამოდიხარ. ეს უკვე კაი საფუძველია რაღაც პონჩში რომ კონფლიქტში ვიყოთ ერთ მხარეს და არა ერთმანეთს საპირისპიროთ. ხშირად ავისწრებთ ადამიანებს ეს ყველაფერი ურთიერთობაში და რთული არის ხოლმე რომ იმ მომენტში როცა ძალიან ცხარე არის კონფლიქტი ეს ყველაფერი გაიარეს რომ მაგრამ ნუ უკვე ეს ორი რაღაცა კაი არის რა. მეოთხე არის რომ თუ რაც არ უნდა იყოს შენი განსხვავებული აზრი, ანუ კომპრომისამდე მისვლის საშუალება გვექნება, იმიტომ რომ მე შემიძლია მივიღო შენი განსხვავებები რაღაც დოზით, იმიტომ რომ ის დამოკიდებულება მაქვს რაც ჩვენ ვაპარაკობდით და რეალურად კრიზისები ესე წყდება რა, ანუ ნებისმიერ კრიზისს ესე წყდება. მეორე მხრივ რა, თუ კი ესე კომპრომისამდე არ მივალთ, რაღაც თუ თავში შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელიც უკომპრომისო არის, ანუ რაღაცა ცალსახად არასწორი არის, რაღაცა ცალსახად სწორი არის. ანუ რელატივიზმში არ მინდა რომ გადავარდეთ რა ამის გამო რა. ანუ არ არის ეგრე რომ ყველა სიტუაციაში ორივე მხარეს არის რა, ესე არ არის. ჩემთვის ესე არ ხდება რა. არსებობს სიტუაციები, სადაც არის სიმართლე და არის რაღაცა არასწორი ტყუილი, ან რავი, რაც გინდა დაარქვი რა. ანუ თავიდანაც თქვი ეგრო მასნაც, ანუ შევაჯამოთ, ანუ შენი კითხვა თავიდან მაქვს რომ რა შეიძლება იყოს მეგობრობის დაწყისი რაღაც ბაზა, რის საშუალებითა შეიძლება ყველა კრიზისი გადაწყდეს. ანუ თუ კრიზისი არის გადაჭრადი, ეგეთი კრიზისი რომ ანუ კრიზისები რომლებიც გადაჭრადია, გადაიჭრება იმ შემთხვევაში თუ აი ესენი იქნება. ეგრე ვთქვა თვაში რა. თუ ეხლა რა ვლაპარაკეთ აი ეს სიტუაციები, ესენი თუ გაკ, ესენი გადაჭრის იმ კრიზისებს, რომლებიც გადაჭრადი არის. ანუ რომელიმე თუ ამოაკლოა. რაც გადაჭრადი არ არის, მაგაზე ვილაპარაკეთ უკვე რა. რაც გადაჭრები არის და გადაჭრადი არ არის, ანუ მაგას ეს დაუშველის რა. ხო, მაგაზეც ვილაპარაკეთ და ეგეც ის არის უკვე რა, დაფარული არის. ხო, ისე ანუ ისე გიყვარდეს ვიღაც ტიპი რომ რაც არ უნდა გადახრა კონდეს რაც არ უნდა განსხვავებული იყოს, რაც არ უნდა გააკეთოს, მაინც გიყვარდეს. ალბათ შესაძლებელია, მაგრამ რთულად წარმოსადგენ. აი მე ეგეთი სიყვარულების არ მჯერა ხოლმე როგორც წესი.
ნუ ძალიან რაღაც ზღვარი უნდა გადიოდეს რა. ჩეულთა ზღვარი ის არის. ხო არც ეგრე მგონია არა ხო და აი ახლა რაც გონები მე ხო და ეგ როგორც წესი ეგეთ რაღაცას ამობენ ხოლმე ისეთი ადამიანები რომლებიც საერთოდ არ არიან ახლოს რჩეულობასთან რა. ეგ ჩემს არის სიყვარული კი არა, სრული გაუგებრობა სინამდვილეში. ანუ აი რაც ვახსენე მე რა მამარდაშვილის მაგათ ყოს მეგობრობაც მაინც შეუძლებელი იქნებოდა. მეგობრობა ისე როგორც ჩვენ ვთქვით კი შეუძლებელია. ანუ სულ ეგრე გიყვარდეს. ანუ როგორ გავაჩვენოთ რაღაც შეიძლება გიყვარდეს, მაგრამ არ მეგობრობდი მაგასთან. ანუ ეგეთ რაღაც საერთოდ შეიძლება იყოს რა. ანუ გიყვარს უბრალოდ რახანი გასულდება შულაპარაკეთ. რა გიყვარს, მაგრამ მეგობრობა აღარ გამოგდის რა. ამიტომ ეგ დაჟე ეგ ქრისტეიუდეს მაგალითიც ქრისტეს უყვარდა იუდა, მაგრამ მეგობრობად ეგენი წარმოგიდგენია შენ ერთმანეთთან. ორ მხრივე არა. ხო, ანუ მაინც ერთი მეგობრობა. ანუ მეგობრობა მაინც შეუძლებელი გამოვა, მაგრამ სიყოლს ანუ არ გამ რო გიყვარს ვიღაც აუცილებლად ნიშნავს რომ მაგასთან მეგობრობდა, რომ მეგობრობ აუცილებლად ნიშნავს რომ გიყვარს. მაგას. ხო. ხო, გასაგებია. ხო და ეგეთი მეებზე რო ვილაპარაკოთ кейსები, სადაც აი როგორ შეიძლება რომ მაგალითად ადამიანს ყველაფერში გაუგო. ანუ რადიკალური იმაზე ვილაპარაკოთ რა. მე მგონია რომ ჯერ ერთი გაგებაც არის გაგებაც რა. არ შეიძლება გაგება ტოლფას იყოს იმისი რომ ადამიანს რადგან გაუგე მიიღო აუცილებლად მაგ ყველაფრით რა. და ეხლა ცოტა შეიძლება ვიღაცას მოიჩვენოს ჩვენ თავს ვეწინააღმდეგებით რაც ვაპარაკობთ, მაგრამ რა დგას უფრო წინ ადამიანს რო გაუგო თუ უბიძგო რომ სწორად მოიქცეს. ანუ ეს სასახად არ არის დაპირისპირებული ეს რაღაც ერთმანეთთან, მაგრამ არის ეგეთ სიტუაციები, სადაც ეს ორი რაღაც ერთმანეთს უპირისპირდება რა. აი რომელი არის უპირატესი აქ რა. ანუ ჩემი მიზანი თუ ის არის, რომ მე ამ ადამიანთან მეგობრობა შევინარჩუნო და არა ის, რომ ეს ადამიანი სწორ გზაზე იდგეს, მაშინ გაგებას ავირჩევ რაღაც მომენტში, ხო? ხო, მაგრამ მაგათუღაში გამოდის რომ მეგობრობით მიზანია მეგობრები იყოთ. ხო, და ეგ არის სისული. და თან არაფრამდე არ მიდის ეგ, იმიტომ რომ რაც აუცილებელი პუნქტი არის მეგობრობის ნამდვილი ბრწყალებში, ნამდვილი მეგობრობის არსებობისთვის ერთ-ერთ პუნქტს აღარ ყოფილებ მაგითი. ანუ უკვე ისე იქცევი, რომ შენ მისთვის რაც არის საუკეთესო, მაგ გზაზე არ მიუთითებ რა, ასე ვთქვათ და მაგ გზისკენ არ უბიძგებ. და ამითი ერთ-ერთ აუცილებელ პუნქტს, რომელიც გარშემო მეგობრობა არ გამოდის, უკვე რაღაც მხრივ იმის ქვეშ აყენებ რა, ანუ აღარ სრულდება მოკლედ. და ეგრე მოქცევა საბოლოო ჯამში იწევს მეგობრობის დასასრულს თვითონ. ანუ შენი სურვილი რომ მეგობრობა შეინარჩუნო, ხო? მივა იქამდე. ხო, მივა იქამდე რომ შენ მეგობრობას დაკარგავ რა. ამიტომ სურვილის რომ მეგობრობის მიზანი იყოს რომ მეგობრები იყოთ, არასწორი არის, ეგ სრულად არასწორი არის და არაფერს მომტანი არ არის. ანუ ჩემი აზრით, თავარი მიზეზი და მიზანი მეგობრობის უნდა იყოს ის, რომ ჩვენ რაღაც გზა რო გვაქვს ცხოვრებაში და რაღაცაზე რო დავდივართ, რთული გზა არის ეს ზოგადად ადამიანის ცხოვრება არის რაღაცა სიბნელეში ხელების ფათური, იმიტომ რომ არავინ არაფერი არ ვიცით რეალურად, ყველა ვცდილობთ რომ გავერკვიოთ როგორ უნდა ვიცხოვროთ და როგორი ცხოვრება არის უკეთესი და როგორი ცხოვრება მიგვიყვანს უფრო მეტად მეტ ბედნიერებამდე და მეტ სრულყოფილებამდე. და ეს გზა ძალიან რთული არის, იმიტომ რომ სულ გაუგებრობაში ვართ და ჩვენი მიზანი უნდა იყოს თუკი ადამიანის მეგობრებით, რომ ამ გზაზე ერთმანეთს ხარში დაუდგეთ და ერთმანეთს დავეხმაროთ, რომ უფრო წინ წავედეთ ამ გზაზე. და ზოგჯერ არსებობს ესეთი სიტუაციები, სადაც ესეც სათქმელი არის, რომ სადაც მხოლოდ მეგობრის დაკარგვით გვაქვს შანსი, რომ ადამიანი ამ გზაზე გავუშვათ. და ამ გზაზე უბიძგოთ, რომ წინ წავიდეს რა. და შესაბამისად არსებობს სიტუაციები, სადაც ჩვენ ამ ერთადერთ გზას რომ ადამიანს უბიძგოთ სწორ გზაზე სიარულისას არ ვიყენებთ იმის გამო რომ მეგობრებად დავრჩეთ. ხო და ეს არასწორი არის, ანუ არაფერს მომტანი არ არის და ეს არის ეგოიზმი რეალურად. და მეგობრობა რაც არის, მაგის სრულად საპირისპირო არის რა, რაც უნდა პარადოქსული იყოს. გამოდის რომ უბრალოდ შენი სურვილიდან გამომდინარე რომ გინდა ადამიანთან გაიხანგძლივ რატომღაც დრო გაატარო იმ უარეს უკეთებ ადამიანს და რის გამოც მეგობრობდი, მაგას აღარ აკეთებ, просто შენ გინდა რომ ხვალ კიდე ნახო და ეს უთხრა და ეს გააკეთოთ და რაღაცა. ეს ცოტა უცნაურია, მაგრამ ზოგჯერ მეგობრობის დასასრული ყველაზე დიდი მეგობრობაა ადამიანთან რა, ანუ ეგრე გამოვიდა რაღაც ხრივ. რას ვიზავთ? ხო რა, ანუ ზოგჯერ შეიძლება სიტუაცია იყოს საქმე, რომ აი ეგ ყველაზე მძიმე ხარ შეიძლება მეგობრებთან ერთად ემართონ დაშორება შეიძლება. ანუ მაგაზე მძიმე რა დაგემართოს მეგობრებთან. მეგობრობის ფარგლებში ხო, ანუ აღარ მეგობრობ უბრალოდ რა. და ერთ-ერთი ზაი იყოს რა, შეიძლება მაქსიმუმ. ნუ კიდევ ეს საბოლოოდ მაგამდე მიხვალ თუ არაფერი არ მოხდა სხვა რა. მაგრამ საბედნიეროდ ყოველთვის აუცილებელი არ არის ეს მეგობრობა და ეს თუ ის კრისებს გადაჭრადიერი შეიძლება აი ეს თუ არ არის ახლა
რაღაცა პრობლემა გაქვს, შენ და მე ვთქვი რომ გადავჭრათ ეს და შენ თვითონ ვცდილობ, მაგრამ რაღაც მეუბნები რაღაცაც ის ნამდვილად არ მოხდა, რაღაც სხვა რაღაცას მეუბნები. ანუ სიმართლეს არ მეუბნები რა. ვეღარ მიხვალ მაგის გაჭამდა შეუძლებელია. ანუ ეს არ გადაიჭრება რა. რაღაცა პრობლემა ჩვენ შორის და რა ქვია, თურმე მარტო მე ვცდილობ რომ ეგ რაღაცა გამოწოდეს და შენ ამ დროს ანუ არ ხარ მაგ ჩართული რა. ანუ მარტო მე ვზრუნავ შენს და შენ ჩემზე ანუ შენ თავის კი არ ზრუნავ რა ამ შემთხვევაში რა. ეგ არ გადაიჭრება რა. მე ემპათია პროსტა ანუ აუცილებელი პირობა იმის რომ ეგ რაღაცები გააკეთო რა. ანუ ეგ ისევ სიყვარულიდან შეგიძლია გამოიტანო რაღაცები. რა პროსტა როგორ თქვა რომ ადამიანმა გიყვარდეს, მე ესენი თუ ლაპარაკი აზრი არ აქვს რა. ანუ პროსტა საკმარისი არ არის ეგ. ანუ ეგრე არის, პროსტა თვითონ სიყვარული არ არის კითხვა ისეთი რომ გასაგები იყოს რას ნიშნავს რა. ანუ დანარჩენი რაც თქვით, ყველაფერი გასაგებია. სიყვარული, ადამიანის სიყვარული ზოგადად რამდენი კაცი მოქმედებაში არ გამო, ან სიყვარულიდან თუ არ გამოხვედი შენ ადამიანთან ქცევის დროს, რომ გიყვარს, ეგ საკმარისი არ არის. ანუ და მე ესე არ მესმის, რომ თუ გიყვარს, მაშინ ესე მოიქცევი, მაგრამ ეგრე არ მესმის მე. ანუ როგორ? ხო არ მომერო, აი თუ გიყვარს, მაშინ იზავ მაგას. მე ეგრე არ ვფიქრობ რა. ანუ შენ ადამიანი გიყვარს და ვერ ქნა, იმიტომ რომ არ იცი როგორ უნდა მოიქცე, ხვდები? ანუ ჩემი აზრით, მე არ ვეთანხმები სოკრატეს მაგაში, რომ რაღაც სიკეთის ცოდნა საკმარისია, რომ სიკეთე ქმნა და თუ კი სიკეთის არ შვების, იგი არის ნამდვილი სიკეთე რა არის. არ ვეთანხმები ამას. შეიძლება იცოდეს სიკეთე რა არის, მაგრამ არ ქნა ეგ, ანუ ვერ ქნა. ანუ ამას ცოდნა უნდა რა, ანუ გამოცდილება უნდა, შეცდომების დაშვება უნდა, გააზრება უნდა, გაცნობიერება უნდა. სიყვარულის გაცნობიერების გარეშეც ადამიანები გრძნობენ რაღაცნაირად, გრძნობენ ამას ამ გზნობას რა. შეიძლება ვაფშე არის სიყვარული რა არის. და ვერ ჩამოიყალიბონ და ვერ გითხრა, ადამიანს უმეტესობა ვერ გეტყვის სიყვარული რა არის. რო გააჩერო ქუჩაში და კითხო, თავის აზრს ვერ გეტყვის. ანუ მე პრეტენზია იმაზე არ მაქვს, რომ სიყვარული მესმის რა არის. უბრალოდ მე ჩემი აზრი მაქვს ამაზე რა და ვიღაც თავის აზრსაც ვერ გეტყვის. მაგრამ ისე იქცეოდეს რომ ხო, შესაძლებელია რა იყოს ხო რა. ხო და ამიტომ გეუბნები რომ ზოგჯერ სიყვარული არ არის მეთქი საკმარისი რა მაგას ვამბობ. ხო ხვდები რა გულისხმობ. აუცილებელი არის რომ რაღაც ჩვენი საქციელები ამით იყოს განპირობებული რა. ხო და რა ვიცი გვიყვარეთ ერთმანეთი მეგობრებო. ადამიანები ვართ, ყველას გვიჭირს ვაფშე. არავის არ დაუჯეროთ თუ გეტყვის თვინმე რომ მათი ცხოვრება იავარით არის მოფენილი, იმიტომ რომ არც ერთი ცხოვრება ეგრე არ არის რა. საერთოდ არც ერთი ცხოვრება ეგრე არ არის, ყველა ადამიანის ცხოვრება არის რთული და ეგ არის ადამიანობა რაღაც მხრივ. იმიტომ რომ მარტივი რო იყოს ვერაფერს ვერ ისწავლი ცხოვრებაში და შენ თუ რამე სასწავლი გაქვს და რამე სასწავლი რამე უნდა ისწავლო ცხოვრებაში, მაგიტომაც დაიბადე ადამიანად. ესაა ჩვენი პოდკასტის დასასრული. საკმაოდ ისეთი იყო სერიოზული და მომეწონა შენით მოტანილი პოდკასტი და მე პირდებით რომ შემდეგ პოდკასტიც ასეთი თუ არა დაახლოებით არანაკლებ საინტერესო იყოს. შემდეგ შეხვედრამდე ხეცები 4-ს დაელოდეთ. კარგად მეგობრებო.